მოგესალმებით. მადლობა თქვენთვის მოხვედრით ან მიუხედავად ჩვენ სიასვა წარმოებთ ხოლმე და დღევანდელ მონისტიებაზე დაგვიდასტურა ასმა ადამიანმა მონაწილეობა, მაგრამ ამის გამო ვივარაუდეთ რომ 100 არ იქნებოდა და გადმოიტანეთ შედარებით მცირე აუდიტორიაში, როგორც აღმოჩნდა ჩვენ მოვლენები გამოიწვია. ხა რატომ შეგაწუხეთ დღეს? Შეგაწუხეთ იმიტომ რომ იმ სამყაროში ცხოვრობთ, მეგონი ყოველთვის ცნობილი არის რომ საქართველოს მიმდინარეობს ძალიან მწვავე პოლიტიკური ცვლილებები, შეიძლება ითქვას რადიკალური პოლიტიკური ცვლილებები. ამ პროცესში გამოცხადებული არის ახლა რომ მეცნობები აუცილებლად შეეხება ასევე საკონსტიტუციო სამართალსაც, ხო? გამოცხადებულია რომ დაიწყება მუშაობა კონსტიტუციის ახალ პროექტზე, შეიძლება საკონსტიტუციო კომისია და ამ პროცესში ჩვენ თვითონ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ფართო საზოგადოება იყოს ჩართული და იმისათვის რომ ფართო საზოგადოება იყოს ჩართული აუცილებელი არის რომ მეტნაკლებად კარგად ვეკვეოდეთ სხვა ქვეყნების გამოცდილებაში იმაში თუ როგორი კონსტიტუციები აქვს სხვა ქვეყნებში და როგორ მოქმედებს ამ ქვეყნებში სხვადასხვა საკონსტიტუციო სამართლებრივი ინსტიტუტები. Ჩვენ ამ მიზნით გადავწყვიტეთ რომ ფარგლოთ შედარებით კონსტიტუციონალიზმის კრებული, რომელიც გამოცემულია ოქსფორდის გამოცემულობის მიერ და ამ კრებულში განთავსებული არის ძალიან ცნობილი კონსტიტუციონალისტების მთელი ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით სტატიები. დღეს პირველი დისკუსია ეძღვნება საკონსტიტუციო სასამართლოს. Ჩვენ გამოგიგზავნეთ ტექსტი, რომელიც ითარგმნა პროექტის ფარგლებში და დღეს ჩვენი მოლოდინი არის, რომ მხოლოდ ამ ტექსტზე არ იქნება მსჯელობა, არამედ მსჯელობა იქნება ასევე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებაც და რა ვიცი, მე პირადად მიმაჩნია, რომ დღევანდელ დღეს არის ესეთი ამერიკელი წერილი, შეიძლება ისიც კულტურონეგუტი გამიდია თალბათ, მას აქვს ესეთი ნაწარმოები კეცკრედო, რომელიც ქართულად ალბათ ითარგმნება როგორც აკვანი კაცისათვის, არც რამდენად ზუსტი თარგმანი არის, მაგრამ თუ გახსოვთ ამ ნაწარმოებში მიუვა წერილი მთავარ გმირს, რომელიც არის წერალი და წერილების მოწოდება არის რომ შეწყვიტოს წერა სანამ სამყარო გონს არ მოეგება. ხო და ეს არ უერთდება მოწოდებას წერალი და თვლის რომ ხელოვანის მხრიდან დუმილი იგივეა რაც მეხანძრეების გაფიცვა. ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლო შეგვიძლია შევადაროთ აი ამ ხელოვანს, იმიტომ რომ პოლიტიკურ და სამართლებრივ საზოგადოებაში საკონსტიტუციო სასამართლოს ასეთი როლი აქვს. Ну, მისი დუმილი ნიშნავს იმას, რომ ფუნდამენტური ფასეულობები პოლიტიკურ სამართლებრივ წესების არ იქნება დაცული. Და როგორი საკონსტიტუციო სასამართლოები არსებობს და რამდენად ეფექტურია ეს სასამართლოები, ამის შესახებ ისაუბრებენ ვახუშტი მენაბდე და გიორგი მშვენიერაძე და შემდეგ უკვე საშუალება გვექნება რომ ჩავერთოთ დისკუსიაში. მოგესალმებით პირველ რიგში, ასაკერგებოთ დიდი მადლობა იმისათვის რომ ორგანიზატორებს რომ მოგვეცა საშუალება თქვენთან ერთად გვესაუბრა ამ თემებზე, ნატალია სამიშნეს ძველი ხალხი არ მოვიდა მოდელური და წვიმა. Ძალიან საინტერესო ინიციატივაა თითქმის შესახებაც უკვე იქნება, ეს არის შედარებით კონსტიტუციურ სამართალში ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტების თარგმანის გაკეთება, იმიტომ რომ ათალია საზოგადოების ნაწილს ფაქტობრივად ხელმისაწვდომობა ამ ტექსტებზე აქვს, მაგრამ თავად ინგლისური ვერსიაც კი აღნიშნული დოკუმენტების არ არის ეს ვთქვათ იოგად მოსაპოვებელი და ეს ინიციატივა ჩემგან კიდევ უფრო მადლობას იმსახურებს თქვენი სამართით. თუმცა მე პირადად დღეს არ შევეცდები ვისაუბრო მოცემულ ტექსტზე, მე ცოტა სხვა კუთხით მინდა შევეხო ჩვენ წინაშე არსებულ გამოწვევებს. აბსოლუტურად სწორად ითქვა იმის შესახებ, რომ საქართველოში უახლოეს პერიოდში ალბათ დაიწყება საუბარი იმაზე, არის თუ არა ის მოდელი, რომელიც გვაქვს საკონსტიტუციო სამართლოში მისაღები. აგვანახა განვლილმა პერიოდმა, ეს არის 96 წლიდან დღემდე არსებული პერიოდი, რაც საქართველოში საკონსტიტუციო სასამართლო არსებობს, რა ეტაპები გავლო თავად სასამართლო და რა გამოწვევები დგას მის წინაშე. ძალიან კარგი არის, რომ ამაზე საუბარი დაიწყოს არა პოლიტიკოსების მხრიდან, არამედ დაიწყოს აკადემიურ წრეებში,
Rata pikro pro aset tre evidenc amosul inițiativi, da putine puli kneba samartlebriu gamotsuebze, samartlebriu saqirobze da ara politikur motivebze. Ჩვენ თუკი საქართველოს საკონცერტო სასამართლოს არსებობას თვალს გადავავლებთ 1995 წლიდან დღემდე მან საკმაოდ მნიშვნელოვანი გზა განვლო და ეთის ეს თქვა საგეჭი გაუცნობიერებელი ადამიანისთვისაც კი საკმარისი იქნება მისი გადაწყვეტილებებისათვის თვალის გადავლება და აღმოაჩენს როგორ გაიზარდა სასამართლო ამ პერიოდის განმავლობაში. ჩვენ გვახსოვს სასამართლოს პირველი გადაწყვეტილებები, რომლებიც საკმაოდ სითამამით გამოირჩეოდნენ, ესეც უნდა ვთქვა 1917-1918 წლის გადაწყვეტილებები, მაგრამ ესენი იყვნენ ძალიან პატარა დოკუმენტები, სამართლებრივი თვალსაზრისით დაუსაბუთებლები და მხოლოდ გვთავაზობდნენ კონკრეტული პრობლემიდან გამოსავალს არგუმენტაციის გარეშე. Magazia ce mi-a găsit să nu zâlie am nicio vânică, dar tot trebuie să ți scrii samar fiscal de căci otrmuz dat chiudne de cel sau cu tot samar fond cu arom confiscația rugut să jelis. Să fie o bază, iar nici montan și să zic opilic cu arom atau imperii să tu somnă să dăm așa o vișa de nașii brali de boda, arom de imperii tatu să tu somnă bizat is damate pe tehe vodă, dar tu dăm așa o lucru, jachit să vrei bizat, tu somnă cu niba să arti mărte. Dar tu e damu tu vid gau, tu mi-a mașit ce vreau să hedeau în cel o bază, tavat constituții, tu zdam erte muhse, rari, dațul, ia muhlit, rasiketebi, არის თქვა უზრუნველყოფილი კონსტიტუციით, რატომ ეწინააღმდეგება კანონი ამის არსებით დასაბუთებას ვერ ხედავთ და რაღაც ესე ზედაპირულ გაუქმებას ხედავთ. და მეორე სულ შეგვიძლია გავხსნათ აგერ უკვე 2007 წლის გადაწყვეტილება, როცა ასევე სასამართლომ გააუქმა მეწარმეთა შესახებ კანონის 53-ე მესამე პრიმა მუხლი, ხო მეგონი ეგრე იყო, რომელიც შეეხებოდა მაჟორიტარი აქციონერების მხრიდან მინორიტარი აქციონერების აქციათა სავალდებულო გამოსყიდვას. ანუ როდესაც 95% აქციების მფლობელს მიენიჭა უფლება მოსილება კანონმდებლობით იძულების წესით გამოეყიდა 5% ნაკლები აქციების მქონე აქციონერთა მხრიდან აქციები და აქ ხედავთ უკვე გადაწყვეტილებას, რომელიც საკმაოდ დასაბუთებულია და ამ გადაწყვეტილებაში ჩანს ასევე ის მოტივები ძალიან მკვეთრად, რატო აუქმებს სასამართლო სადავო ნორმას და რას უტოვებს კანონმდებლობას, რომ შეიძლება მან მსგავსი შინაარსის ნორმა, ანუ ფორმალურად შემზღუდავი მსგავსი შინაარსის ნორმა კვლავ მიიღოს, მაგრამ ამ ნორმაში უნდა ჩანდეს საჭიროებები, რა შემთხვევაში უნდა მოხდეს ამის გამოყენება. ეს ორი გადაწყვეტება რომ ერთმანეთს შევადაროთ, ერთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის მოსაზრება გამოხატული ერთაბზარში და მეორე მოძღვრება, ესე ვთქვათ, იმის შესახებ, თუ რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს საკუთრების უფლების შეზღუდვა. ანუ ეს დაახლოებით ესე გაიზარდა სასამართლო ამ პერიოდში, ამით თქვა მინდა მე და ეს იყო თავბადა ცვლად სასამართლოში, იყვნენ მოსამართლეთა პირველი ნაკადი, რომელიც იყვნენ საკმაოდ პატივსაცემი ადამიანები ჩვენის მხრიდანაც და იმ პერიოდისთვისაც. ეს არის ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ კონსტიტუციურ სამართალში და შემდეგ მოვიდნენ ადამიანები, რომლებიც სწორედ იმავე ადამიანების წიაღში საკონცერტო სასამართლოში გაიზარდა მათი დიდი ნაწილი, მოვიდნენ განახლებული ღირებულებებით, განახლებული ცოდვით და სასამართლო კიდევ ერთ საფეხურით ზევით აიყვანეს. მაგრამ გვაქვს კიდევ ძალიან ბევრი მაგრამ, რომელიც დღეს გვიდგას პრობლემების სახით. ჩვენ თქვენ დარწმუნებული ვარ აუდიტორიას მოეხსენება, რომ არსებობს სხვადასხვა გამოცდილება ამ ტიპის ინსტიტუტების არსებობის, ვიცით რომ შეიძლება საკონცერტო კონტროლს ახორციელებდნენ თავად საერთო სასამართლოები და საერთოდ როგორც ვიცით კონსტიტუციურ კონტროლს ამდაგვარად ჩაეყარა საფუძველი ჯერ კიდე მე-19 საუკუნის დასაწყისში ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეს მარგარი მედისონის ძნარბეგ საქმე, რომელიც ალბათ ყველას გვსმენი ამ საქმის შესახებ და მის შესახებ არ ვისაუბრებ. თუმცა ევროპაში, ესე ვთქვათ, საკმაოდ ფეხი მოიკიდა გამოცდილება, როცა კონსტიტუციური კონტროლის, კონსტიტუციური მართლმსაჯულების განახორციელებელი ორგანოები დამოუკიდებელი სახით არსებობენ. გვაქვს გამოცდილება ასევე, როდესაც საერთოდაც კონსტიტუციური კონტროლი ახორციელდება სასამართლო ორგანოების მხრიდან, მას ახორციელებენ ეგრეთ წოდებული კვაზისასამართლო ორგანოები, როგორც არის საბჭოები, მაგალითად საფრანგეთის მაგალითი გვაქვს ესეთი კონსტიტუციური საბჭო, ირანის მაგალითი ბატონო. აზიაშიც გვაქვს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში რამოდენიმე სახელმწიფოში სწორედ საბჭო სახით არსებობს, მაგრამ მე დღეს თქვენს ყურადღებას შევაჩერებ საქართველოზე და რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს არის სასამართლო სახით საქართველოში და სწორედ იმას, რომ სწორედ საქართველოში საკონცერტო სასამართლო არის სასამართლო სახით, ეს ქმნის ერთის მხრივ დამატებით გარანტიებს მოქალაქეებისთვის, ხოლო ის მოდელი, რომელიც დღეს არ გვაქვს იმ სახით, როგორც ახლა ფაქტობრივად დღეს არის, ქმნის პრობლემებსაც. მოგეთ რა ვგულისხმობ. ჩვენ კონსტიტუცია მე ზოგადად ამ წამს სამართლებრივი ჩიხების,
სამართალში მოიფიქრობ ჩიხები არ არსებობს. ყველა სამართლებრივ სიტუაციას სამართლებრივ კაზუს აქვს გამოსავლები და კანონმდებელი ხშირად დუმილით, ხშირად დუმილის გარეშე ამ გამოსავლებს გვთავაზობს. Არ არსებობს სამართლებრივი სიტუაცია, რომელსაც რაიმე სამართლებრივი ნორმა არ მოერგოს და სამართლებრივი უთეთობის მოწესრიგება არ მოხდეს საზოგადოებაში. შესაძლოა ცდებოდეს პირდაპირ ნორმების საფუძველზე ძალიან კონკრეტულ ერთ ნორმაში გამოცემული სიტყვათა შეთანხმებით ან უთქმელობითაც, როგორც შეიძლება გამოვიყენოთ სხვადასხვა სამართლებრივი ესე ვთქვა ტექნიკა და ჩვენ ყოველთვის მოუძებნოთ გამოსავალი სამართლებრივი უთეთობებიდან. ახლა რატო დავიწყე ესე ვრცლად? საქართველოს კონსტიტუცია გვიწესებს იმ ზოგად ესე ვთქვა თავისუფალ სივრცეს მოქალაქეებს, რომელშიც შემოჭრაც ეკრძალება სახელმწიფოს. ეს სივრცე არის წელი კონსტიტუციის მეორე თავი და საქართველოს სასამართლომ თავის ერთ-ერთ გადაწყვეტილებაში საკმაოდ სწორად აღნიშნა, რომ მეორე თავი არის მიზანი, საერთოდ ესე ვთქვა რატომაც მიზანი არის ჩვენი მოქალაქეების, როდესაც შეკრულებას ვახურვებთ, ეს არის მიზანი, რომელსაც უნდა მიგახციოთ, ანუ ეს უნდა იყოს მიღწეული, ადამიანის უფლების დაცვა უნდა იყოს მიღწეული, ხოლო ყველა მომდევნო თავი, მესამე, მეოთხე, მეხუთე და ასე შემდეგ, ეს არის საშუალებები ამ მიზნის მისაღწევად. ჩვენ მოქალაქეები იმიტომ ვქმნით სახელმწიფო ორგანოებს, როდესაც ვთქვა ჩვენს მონაწილეობის მიშაქმაში, რომ ჩვენი მიზანი იქნეს მიღწეული, ჩვენი მიზანი არის ადამიანის უფლების დაცვა. შესაბამისად კანონმდებელმა არ უნდა დატო ცარიელი სივრცე, ისეთი სივრცე, რომელიც არ მოგვცემს საშუალებას კონსტიტუციის მეორე თავში აღიარებული რომელიმე უფლების არ დასაცავად, ესე ვთქვათ. ანუ ყველა უფლება, რომელიც მოცემულია მეორე თავში, რაღაცნაირი მექანიზმებით უნდა იყოს დაცული უკვე პრაქტიკულად. ანუ ძალიან ბუნდოვანი ვარ გამომივიდეს და მეც ვთქვათ გაუკმობაში არ დაქტოთ. თუ კი მაგალითად საკუთრების უფლება აღიარა სახელმწიფომ და თქვა რომ საკუთრების უფლება აღიარება და უზრუნველყოფილია, მან ერთის მხრივ თქვა რომ მე იქნები ნეგატიური და არ წაგართმევ თქვენ ესე ვთქვა თქვენ საკუთრებას, არაფერს არ მოიმოქმედებ და მეორეს მიგვიმე რომელიმე ჩვენგანს რაიმე ნივთს მოპარავს, შევქმნის ეს სამართლებრივი სისტემა, სადაც ქურდი დაიჭება. ჩვენ მივიღებთ კომპენსირებას სამართალდამოყოვებელი პირისაგან, ანუ დელიქტის წავალმათხოს, ამოქალაქო სამართალში ეს ექნება თუ კი კერძო პირიგურგოს უფლებას და ამოდულად სახელმწიფო აიღოს ვალდებულებას, რომ გამოიძიებს კონკრეტულ დანაშაულს და დაჟის დამნაშავეს. მოგეთ, ამისათვის სახელმწიფო ქმნის მაგალითად ზიზღის სამართლის კოდექსს, გვაქვს ამოქალაქო კოდექსი ცალკე და ესე იცავს საკუთრების უფლებას. მაგრამ ყველა ვარიანტი უფლების დაცვის ეფექტურ მექანიზმად სახელმწიფო გვთავაზობს სასამართლო ხელისუფლებას. სასამართლო ხელისუფლება მოიცავს როგორც საერთო სასამართლოებს, ასევე მოიცავს კონსტიტუციური კონტროლის განმახორციელებას საქართველოს საკონტროლო სასამართლოს. სამწუხაროდ საქართველოში გვაქვს დატოვებული სივრცე, როდესაც შეიძლება ჩვენი უფლება დაერღვეს და ჩვენი უფლება ვერ დავიცვათ. უფლების დაცვა ეს არ უნდა გავიგოთ მხოლოდ აღიარებად. ისო ვიღაცა გვიღიარა რომ უფლება დაგერღვა შენ გიორგი მშვენიერაძე, ეს არნიშნავს რომ ჩვენი უფლება უკვე დაცული არის. სახელმწიფოსგან უფლების დაცვა იმაზე მეც მოითხოვს, ვიდრე უფლების დარღვის ფაქტის აღიარება და დეკლარირება. სამწუხაროდ საკონსტიტუციო სასამართლოს დღეს ხშირ შემთხვევაში უწევს სწორედ დეკლარირებების გაკეთება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი უფლებები ამა თუ იმ შემთხვევაში დაერღვა და არ არსებობს პრაქტიკული მექანიზმი ჩვენი დარღვეული უფლების კომპენსირებისა. კომპენსირების სისტემა შესაძლებელია იყოს მატერიალური ან არამატერიალური, ხო? ჩვენ კონსტიტუციის 52 მუხლის მეცხრე პუნქტი გვთავაზობს სწორედ კომპენსირების მატერიალურ სისტემას და გვეუბნება, რომ სახელმწიფო ორგანოთაგან ასევე უკვე ცვლილებაში შეეხო ამ 2010 წელს და იქვე ჩაიწერა ავტონომიური რესპუბლიკის ან თვითმმართველობის ორგანოთაგან მიყენებული ზიანი, სულად უნდა ანაზღაურდეს შესაბამისი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ან ავტონომიური თვითმმართველობის ორგანოების ბიუჯეტისგან. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი საკონსტიტუციო სასამართლო საქართველოში განიხილავს შემთხვევას, რომელიც დაადგენს, რომ კანონი არ გვერდა ჩვენს უფლებას, ამ კანონის საფუძველზე ჩვენ ფაქტობრივად მოგვადგა ზიანი, როგორ შეიძლება ჩვენ ავინაზღაუროთ ეს ზიანი? სამწუხაროდ საქართველოში ეს სივრცე არის აბსოლუტურად თავისუფლად დატოვებული და კანონმდებელმა არაფერი გააკეთა, შეექმნა ისეთი საკანონმდებლო ნორმები, რომლებიც შექმნიდა ეფექტურ მექანიზმს ჩვენი კონკრეტული უფლებების დასაცავად, კერძოდ ჩვენი დარღვეული უფლებების საკომპენსაციოდ. მე შემიძლია არაერთი საქმე მოგიყვეთ საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკიდან, როდესაც ფაქტობრივად მოსაჩელეებმა მოიგეს საქმე საკონსტიტუციო სასამართლოში, მაგრამ მათი უფლება რეალურად დარჩა ხარებში გამოკიდებული. აი იგივე ცხელ საუბრობდი აქციონერებთან დაკავშირებით, ერთ-ერთი кейსი მოვიყვანე. ეს საქმე ჩემთვის ძალიან ძვირფასია, იმიტომ მე ვიყავი წარმომადგენელი ამ საქმეზე სახალხო დამცველის ოფისიდან. იმ პერიოდში 2006 წელი იყო ჯერ კიდე რომ ამ საქმის სარჩელი მიმართეთ სასამართლოს. ყავდა მოსარჩელეები, თანამოსარჩელეები, სულ იყო მასშია ერთ-ერთი ესე ჯონება რომელიც
რომელიც იყო მასუნ სახელდა გვარი, მას ფაქტობრივად დაერევა საკუთრების უფლება, იმიტომ რომ საკონსულო სასამართლომ თქვა, რომ მის შემთხვევაში საკუთრების ჩამორთმევა სადაო ნორმების საფუძველზე, უბრალოდ გამოსყიდვა სადაო ნორმების საფუძველზე იყო არაკონსტიტუციური. Მაგრამ ამ პირმა ვერ მოახერხა საკუთარ უფლებებში აღდგენა. Იმიტომ რომ მართალია ფაქტი უკვე განხორციელებული იყო, მას იძულებით მისგან გამოისყიდეს აქციები, უფლება დაერღო საკუთრების უფლება. ჩვენ ვიცით რომ საკონსულო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც გამოდის აჩერებს მხოლოდ ახსრულებას, უკვე საერთო სასამართლოების მიღებული გადაწყვეტილებების და არ იწვევს მათ გადასინჯვას, და ამ შემთხვევაში ამ პიროვნების შემთხვევაში დასრულებული იყო ახსრულების პროცესი და მას საკუთარ უფლებებში აღდგენა ფაქტობრივად ვერ მოახერხა. Ეს არის ერთი ნაწილი, რომელიც ჩვენთან პრობლემულია, კერძოდ საქართველოს საკონსულო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, თუ კი სამართლებრივი ურთიერთობა მხარეებს შორის უკვე დასრულებულია, ფაქტობრივად რჩება აღუსრულებელი. იგივე მეორე შემთხვევა შეგვიძლია მოვიყვანოთ, როცა სისხლის სამართალს ეხება. ეხლა ხან საკონსულო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის ის ნორმები, რომლებიც დანაშაულად აცხადებდა უცხოეთის ორგანიზაციასთან კავშირს, თუ კი აღმოჩნდებოდა, რომ ეს უცხოეთის ორგანიზაცია ამავდროულად იყო, ესე ვთქვათ, უცხო ქვეყნის რომელიმე სხვა სახელმწიფოს ჯაშუშური ექსელის ნაწილი. ამის წინასწარ პროგნოზირება საქართველოს მოქალაქეს ძალიან შეიძლება გაუჭირდეს. თუ კი შეგნებულად იცის და გააზრებულად აკეთებს, დანაშაულია ცხადია, მაგრამ თუ კი მე მაგალითად, აი გიორგი აბდარაძე ხო ეს გვახსოვს, ეს ჟურნალისტი, ყველას, რომელიც დაკავებული იქნა რამოდენიმე წელი წინ და მიეცა პასუხისგებაში სწორედ მსგავსი ინფორმაციების გადაცემისათვის ერთ-ერთი უცხოური ორგანიზაციისადმი, ის იყო ფოტოგრაფი, რომელიც იღებდა ფოტო მასალას და ერთ-ერთი უცხოურ ორგანიზაციას ყიდა ამასალას. მას შეიძლება წარმოდგენაც არ ქონოდა, რომ ეს ორგანიზაცია ამასალებს გამოიყენებდა საქართველოს უშიშუების და უსაფრთხოების წინააღმდეგ. სწორედ ეს ადამიანი ამუხლით მიეცა პასუხისგებაში და ეს მუხლი ახლა ხანს წნოს საკონსულო სამართლობ არაკონსტიტუციურად. ანუ რა გამოდის? პირმა მოიხადა საჯელი ფაქტობრივად. ეს მუხლი გაუქმდა საკონსულო სასამართლოს მიერ და თქვა რომ არაკონსტიტუციური იყო, ხოლო პირი რომელიც ამუხლის საფუძველზე შეიძლება დღესაც საჯელს იხდიდეს, უბრალოდ საჯელის ახსრულება ხდება და არ ხდება გადასინჯვა მისი გადაწყვეტილების. ანუ გამოდის რომ ერთ-ერთი სასამართლო ამბობს რომ არაკონსტიტუციური ნორმის საფუძველზე მივეცით ეს პირი პასუხისგებაში ყადა ციხეში და მეორე მხრივ ეს პირი ამის კომპენსაციას ვერ მიიღებს სახელმწიფოსგან. ანუ მისი კონსტიტუციური უფლება დარღვეულია, მაგრამ ის ამის კომპენსაციას ვერ იღებს. Da, კიდევ ერთი პრობლემა, რასაც პრობლემები ბევრი ახლა ისე რომ არ უნდა დრო ძალიან ბევრი წაგავთვათ, იმიტომ რომ ჩვენთან და არის ხელმოსალებლები, უბრალოდ მინდა ერთ წაკით შევეხო, ეს არის ოდესაც სასამართლო წვეთს ზოგადად საქმის განხილვას იმ მოტივით, რომ ნორმა უკვე გაუქმებულია. ანუ მე ფიზიკურ პირს არ აქვს უფლება წავიდე სასამართლოში და ვიდაო პარლამენტის მიერ უკვე გაუქმებულმა კანონმა, მე რომ ორი წლის წინ დამირღვია უფლება, იყო თუ არა ის კანონი კონსტიტუციური. ანუ მე სახელმწიფო სხვა ალტერნატიულ გზას არ მთავაზობს იმისათვის, რომ დავადგინო, რომ მაშინ ჩემი უფლება დაეხო. მე ასად არ შემიძლია ეს ვამტკიცო და ვადგინო. ჩვენ ერთი წელი კონსტიტუცია ამ სახელმწიფოს ვალდებულება აქვს შექმნას ისეთი სამართლებრივი სივრცე, სადაც მე შემეძლება ჩემი დარღვეული უფლების შესახებ დავამტკიცო და მე მიიღო კომპენსაცია და მეორეს მხრივ კანონმდებლობა აღარ მაძლევს საშუალებას წავიდე სასამართლოში და ვამტკიცო, რომ კანონი თავის დროზე როცა მე შემეხო იყო არაკონსტიტუციური და ამით ერგვებოდა ჩემი უფლებები. ეს ალბათ შესაძლებელია განხორციელდეს იმ შემთხვევაში, თუ კი ხორციელდება არა აბსტრაქტული კონსტიტუციური კონტროლი, არამედ კონკრეტული კონსტიტუციური კონტროლი და ამავდროულად არა იმ სახით, როგორც ჩვენთან არის მოცემული სახელმწიფოში, არამედ იმ სახით, როგორც მაგალითად არის ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ საუბარი მაქვს იმაზე, როდესაც კონკრეტულ პირს, აი გერმანიის მაგალითს შეიძლება მოიყვანოთ ძალიან კარგი, როდესაც კონკრეტულ პირს შეუძლია მის კონკრეტულ საქმესთან ერთად იდაოს არამარტო საერთო სასამართლოში, არამარტო იმასთან დაკავშირებით, რომ კანონი ეწინააღმდეგება, ბან კანონი თერგოა მას უფლებები, არამედ მოახდინოს მისი გადაწყვეტილების გადასინჯვაც კონსტიტუციური კონტროლის საფუძველზე. კონკრეტული კერძო საქმის გადასინჯვა. ეს მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა ამ საკითხზე და კიდევ ბევრი პრობლემაა, რომელზეც ალბათ ვიკითხეთ ვახშტის გაშლის თემას და სამსახურებს. მე მინდა რომ ანუ ერთი საკითხი წამოიჭრა გიორგის მოხსენებიდან, ანუ რამდენად საკმარისი არის სასამართლოს ეფექტურობისათვის, ასე ვთქვათ, მარტო ნორმატიული აქტების კონტროლი და ინდივიდუალური სამართლებრივი აქტების კონტროლი, რადგანაც დღეს საქართველოს საერთო სასამართლოების უფლებამოსილება, ეს რამდენად ამფერხებს ქვეყანაში უფლებების ეფექტურ დაცვას. მე მგონი ვახუშტის უსტად ამ თემაზე საუბარი და ამ მხრივ გერმანიის ფედერაციული საკონსტიტუციო სასამართლო ერთ-ერთი წარმატებული მაგალითია ევროპაში და ალბათ შეიძლება ერთი დაზუსტებისთვის, ანუ საფრთხის უფლება რომ შეილახნა, გამოცხადა რომ ეს იყო არაკონსტიტუციური კანონი. შემდეგ ამ ადამიანს არ ჰქონდა
საშუალება რომ აგეთქინა თავის საქმე. Ერა, იმიტომ რომ მისი აქცენტი უკვე ანუ როცა კერძო სუბიექტია ორივე კერძო სამართლებრივ ურთიერთობაში და კანონმა შეზღუდა დააწესა, ხო? მეწარმეთა შესახებ კანონმა, ანუ მაჟორიტარ აქციონერს მიანიჭა უფლება მინორიტარისგან გამოესყიდა აქციები იძულებით. Sasamatul, cu care este canonul Chanet, iar reconstituția lui Magnus, Damoschid, procesul cu care dați rulebuli, cu care dați rulebuli, cu sacra. Și să vă mulțumesc, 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 Tot ce s-a semnat o dată, din sacul celor ce nu pleacă, dar e bine, imam să pun două zile, cu două zile, cu atât, zi, anțe, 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 tundați, imitom, rom, ne davam picorom. Ar, gerati, vermoi, tho, sarmi, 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 Eseți fișe de bază, poate să vă mulțumesc. Ce trebuie? Ai pe sosul să am stat pe coșul, am carpul, s-a desfăcut, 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 s-a მე არ მითქვამ, რომ გადაწყვეტილება საკონსულტო პროცესს უნდა კონდეს უკუძალა, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად განსხვავებულია, ერთ აგივებს უს აბსოლუტურად ნამდვილ უკუძალაზე და როცა სამართლებრივ დასრულებული ამაზე ჯელობს. თუმცა მე მის მოსაზრებით ფიქრობ, მაგრამ არ ვიზიარებ, იმიტომ რომ კონსტიტუციით ნამდვილს და არანამდვილ ცოლი აკრძალულია და არც გამოყენება რომ დასკეპდეს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ჩემი სადოქტორო ნაშრომიც ამაზე ეძღვნება და მუშაობს ეს თეორიითაც. Am așa unde răcește-ba. Am văzut cum imaginez. Tu pe samart, tu pe irs daugind da ușe pe darul. Tu ați moștes. Ara. Tu pe dar sulele bune samart am tăiat obis gada cheddua. Ar mai fi compensire. Ez origan sulele bune institutia. Ce e nătca unda samart de rusăt obis principii din gândare. Așa cum zilea moit hot. Tu pe când samart elzo dar sulele bune tăiat obis gada cheddua. Să jaros eșe cum zilea. Sarot sar damna șabet. Tu cauți sulele. Sunda gada isinjos. Sal sahat. Იმიტომ რომ თუ კი აღმოჩნდა რომ კანონი რომელსაც მე ჯავდებულად გამომაცხადეს იყო არაკონსტიტუციური ეს უნდა გადაისინჯოს და არავის სხვა ზიანი არ ადგება გარდა სახელმწიფოსა და როცა კერძო სამართლებრივი უფლებებია სამართლებრივი უსაფრთხოება წერ აქ უნდა იყოს განსაკუთრებულად დაცული ვინმე სხვა კერძო პირი არ დაზიანდეს ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს კომპენსირება და არა სამართლებრივი უფლებების გადასინჯვა კომიტეტი ჩემი და კომპენსაციის ვალდებულება, კერძო სამართლებრივი უფლებების კონიაზე თუ მარტო სახელმწიფო დაწესებულებაში არის. Ამ შემთხვევაში ყოველ სახელმწიფოს თან გვაქვს საკერძო კანონის მიღება იყოს სახელმწიფო. Არა, მიუხედავად ამ კანონ როდესაც კანონი რომელიც გაუქმდა აწესრიგებდა მხოლოდ კერძო სუბიექტებს, ან აქციონერების საკონტროლოში, ხო? ან კომპენსაცია უნდა გადამიხადოს სახელმწიფო. Imitor კანონი მიიღო, ესეთი რომაც ჩემი უფლება დაარღვია და რა ვიცი. თუ ეს გამოსყიდვა სამართლო ფასით მოხდა, მაშინ არა, ნასხარტი ძალიან მნიშვნელოვანი. როცა მე რო თქვენ მოგადგეთ, ესე ვთქვათ და წაგართვათ უკანონოდ თქვენი სახლი, ხო გადაგიცხადოთ საპატრო ფასი თქვენ მოთ არ გინდათ მაინც ამის გაკეთება. ხო იძულებით წავიღო უკანონოდ, ხო არაკონსტიტუციურად.
Cred că ochiul mai întâi dau, ți-am să ne zăurim baze. Nifti zghire buleba, sabazu zghire buleba, compensire ba, nici asta nu pleba dar gurmir, dar gurmir. Cu cine arăsul? Cu cei greu de șeptastes. Da, are egal zminda, expertiza cei ba chatar de acțiuni pasi dar de zghire buleba. Expertiza cei ba chatar de acțiuni pasi dar de zghire buleba. Cu cine de sabazu pasi. Ia. Magand cu cine conda treaba subiecturi zghire buleba am nifti de tăușire. Ia bătut. Es subiecturi zghire buleba expert mai rogurim de șeptastes. Odi cei de care am ajuns de pentru scan, cei de care am rătii. Și compensația de sauber. Eurostat s-a martorit, magalitat. Argi magalit, eu am avut. Rodisat, uclebis dar numai compensația s-a atins. Ho? Tu dați moral urzia zi atins compensația. Asta e care are iau uclebeli. Ce mai se aduce să facă zanțul de pe ce voi de sacră practica? Romul mă zic moral urzia zi atins. Asta e la mise echimit să nu vă ascult cu oameni. Este mise atins rom, dar din jos zi atins, a tot echimit ugamă în zahă și te va tu mogi video. Acum te gheti practica. Da, ți-a răsori. Pactii iar omeros au uclebat, dar nu oameni cu oameni zi atins nu mă zic. De compensire, din sistem va rogori itne. Băi, să arăți că mi-i dăm pice bis, ultimul, unde unul etapia, romul ăsta, concret, o să acmești, ne unde oameni cu oameni zi atins nu mă zic. Ca să-i scrie să amată zi, tu la pară cu magali, tata, sa gelze, a se ve concretul pactia, e cu questi scrie să amată alta o adu ritualiții, nu compensire de sistem. So, tauzum, da, scrie să amată procesul codexi, materialul de moralul zi atins, ai nazvat ulei, da, s-o urivesc. Da, că are ceaște din mereu, materialul zi atins, azi vor să magali, tata, ganat, sturi, da, e zice, e fara ce e bani, sacul trebuie să pui bani, dar nu-i mai trebuie și. Ერთი მაგალითად, როდესაც მეუბნებ რომ ჩემი აქციი, კი აქცია კი გამოისყიდა სასამართლო სამართლიან ფასად, თვალყურე, საკუთრივ სასამართლო თქო ეს პროცედურა რომელიც იყო ვერ ადგინდა სამართლიან ფასს. Სასამართლო თქო, საკუთრივ ხო თავის თუ გაქვს ეს გადაწყვეტილება განახი, ერთ-ერთი მოტივი ესეც იყო ამ საქმეში, იმიტომ რომ ერთი რომ ვერ ხდებოდა სამართლიანი ფასის განაცხადება, იმიტომ რომ სასამართლო ფასზე არ ბჯერობდა თვითონ. არა და სასამართლომ უნდა დაადგინო სამართლიანი ფასი. სასამართლომ ბჯერობდა პროცედურაზე მარტო. ეს ერთი, სადაც იყო უფლება დარღვევა და მეორე, რაც იყო მნიშვნელოვანი ამავე საქმეში რომ აი მაგალითად კარგი მაგალითი იქნება ავტოტექნიკების გადაწყვეტება თუ გახსოვთ ეს გადაწყვეტება რომ 2020 წელს მიიღო სასამართლო ეგ ეწოდებული ავტოტექნიკების საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით საცხოვრებელი საქმის სარგებლობისას წარმშობილი უთეთობების შესახებ ესე ქვია ამ კანონს სასამართლო გააუქმა ნორმა და ყველა პირი რომელსაც უკვე საკუთარი სახლი დაკარგული ჰქონდა ფაქტობრივად იმიტომ რომ ავტოტექნიკის საკუთრებად იყო გამოცხადებული 2002 წლამდე 96 წლამდე მათ შეუძლია კონკრეტულ ღირებულებაზე დაუნ სახელმწიფოს. იმ სახლის ღირებულებაზე, რომელთაც ნორმა გაუქმა საკონცო სასამართლო. მეწარმეთა შესახებ კანონი ცოტა რთული და სანგარიშებული იქნება გეთახმები. მოდით ეხლა შეგვიყვანოთ ეს ვახოს და შემდეგ განვაგრძოს. მოგესალმებით. Мы მეორე დღეა თქვენს უნივერსიტეტში სა კონსტიტუციურ სამართალზე სასაუბროთ ფირმა ყოფა ორგანიზატორებს რომ მომცეს ამის საშუალება მითუმეტეს როდესაც საუბარი არის საკონსტიტუციო სასამართლოზე რაც ჩემი უშუალო სპეციალიზაცია არის კონსტიტუციურ სამართალში და в небо, моклет, чемитвис эс институты конституции сама. Георгий ძალიან საინტერესო თისაუბრა საკონსტიტუციო სასამართლოს როგორც როლზე ისევე იმ ხარვეზებზე, რაც შეიძლება არსებობდეს საქართველოს დამართებაში. აქვე მადლობას მოახსენეთ, რომ კარგი გოურ საკითხები დამიწოვა განსახილველად. შეგვიმოძალეთ. ეგ როეს დისკრიმინაციას ამით არის. მიზანი შეიძლება არ ყოს, მაგრამ შედეგი თვითონ გამოიწვია დისკრიმინაცია. ო შედეგი სამაზობელია. აა ხო და მოკლედ საქმე ის არის რომ როდესაც მეც ცოტა შორიდან დავიწყე, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს ასე საუბრობ მართალია გიორგიმ ესე იგი ატლანტის მეორე სანაპიროზე არსებული საკითხებზე ისაუბრა მე ხო ევროპა ევროპის მოდელს ზეგა ვიდეო ერთოსი ყავს როდესაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ისტორია აქვს ძალიან რთული და მრავალმხრივი თუმცა კლასიკურად ამის კონცეპტუალიზაცია თქვენიცით რომ გააკეთა ავსტრიელმა მეცნიერმა კონსტიტუციონალისტმა ჰანს კელზენმა რომელმაც ჩამოაყალიბა კონსტიტუციური კონტროლის ის
ის ინსტიტუციონალური ფორმა, რაც დღეს არსებობს, ხო? მთელს ევროპაში და რომელსაც მათ შორის ჩვენი ქვეყნის მოდელიც მისდევს. Მაგრამ Hans Kelsenმა ერთი რაღაცა გააკეთა, უბრალოდ არ გააკეთა. საკონსტიტუციო სასამართლოს არ მისცა ადამიანის ესე იგი სარჩელის ადამიანის სარჩელის შემთხვევაში საქმე განხილვის, საერთოდ Hans Kelsen's მოდელში ძალიან შეზღუდული იყო უფლებებთან დაკავშირებული საკითხები განხილვის ყველაფერი მოსილება საკონსტიტუციო სასამართლოს. Kelsen-ი ამბობდა, რომ ეს გამოიწვევდა სასამართლოს პოლიტიზაციას, რაც აშინებდა მას, აშინებდა, ვინაიდან ეს მას ხელიდან გამოაცლიდა საკონსტიტუციო სასამართლოს როგორც მიუკერძოებელი არბიტრის ინსტიტუტს. და როცა საკონსტიტუციო სასამართლოს საუბრობდა Kelsen-ი როგორც თქვა ცალკე დგომ ინსტიტუტზე, სწორედ ერთ-ერთი სამი არგუმენტი მოყავდა მას განცალკევებული მოდელის უპირატესობისთვის და ერთ-ერთი სწორედ იყო მისი როგორც არბიტრის ფუნქცია. აი ამ ტექსტში, რომელიც ეს ტექსტი დაგზავნილი იყო, ხო, ამ ტექსტში ერთ-ერთ თავში საუბარი არის იმაზე, რომ ეს კონცეფცია ნელ-ნელა უარყოფილია ევროპული ტრადიციის მიხედვით. ევროპულ ტრადიციაში, მართალია დელიკატურად, თუმცა მაინც უარყოფილი და დღეს ჩვენ გვაქვს პროცესი სახეზე, როდესაც სასამართლო უფრო და უფრო მეტ ადგილს იკავებს პოლიტიკაში. თუმცა ეს პროცესი აღწერილია არა როგორც ესე იგი სასამართლოს პოლიტიზაცია, არამედ პოლიტიკური პროცესებისთვის სამართლებრივი პოლიტიკური პროცესების სამართლებრივ ჭერაში გადაყვანა. გააჩნია ჩვენ რომელი მხრიდან შევხედავთ ამას, ანუ საკონსტიტუციო მართსაჯულება ახერხებს იმას, რომ თავის თავში ჩართოს ესე იგი პოლიტიკური საკითხების სამართლებრივი გადაწყვეტა მოუწევოს. რაც რა თქმა უნდა ძალიან რთულია, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა კონსტიტუციური მართსაჯულებისთვის და მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში, სადაც ჯერ კიდევ მყიფია სასამართლოს ავტორიტეტი და სადაც სასამართლოს ბეწვის ხიდზე უწევს გავლა იმისათვის, რომ დააბალანსოს ის თქვათ პოლიტიკური საფრთხეები, რომელიც შეიძლება მოყვეს მის თითოეულ გადაწყვეტილებას. მიუხედავად ამისა, ჩვენ გვახსოვს კონკრეტული შემთხვევები, როდესაც პოლიტიკური ტემპერატურა ძალიან აწეულა საკონსტიტუციო სასამართლოს გარშემო, იგივე ეს იყო თქვათ სასამართლოებთან დაკავშირებით 90-იანი წლების ბოლოს, ჯერ მაშინ, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს სრულიად ახალბედა იყო, მაგრამ გამოიწვია ის, რომ სასამართლოს კოლეგიის თავმჯდომარე გადადგა კიდევაც, მოსამართლის ტიტულები დაწვეს და ასე შემდეგ. ეს იყო იგივე გიორგის მიერ ნახსენები ქვიზაუთის საქმე, სადაც რომელმა ძალიან დიდი ნებათაღელვა გამოიწვია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მანიფესტაციების საქმე, სადაც მედა გიორგის ქონდა პატივი, რომ მონაწილეობა მიგვეღო ამ კონკრეტულ დავაში და სხვა და სხვა. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ საკონსტიტუციო სასამართლოზე როგორც ინსტიტუტზე, რა არის მისი მთავარი ფუნქცია? და ისევ Kelsen-ს დავუბრუნდეთ. ეს არის დაიცვას უმცირესობა, ხო? რა თქმა უნდა, როგორც Kelsen-ს ესმოდა უმცირესობა ჩვენ დღეს ისე არ გვესმის, მაგრამ ეს არანაირად არ აკნინებს თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს ფუნქციას უმცირესობების დაცვის თვალსაზრისით. ხო, უმცირესობაში ამანდამენტ არ იგულისხმება რაიმე ვთქვათ მოწყვეტილი ჯგუფი, ხო, ამ შემთხვევაში არის უმცირესობა, ანუ სუსტები, და ისო სუსტები ვინ, რომელთა უფლებებიც არის შერყეული ან უმრავლესობის ან სახელმწიფოს მხრიდან, ხო? ამიტომ საკონსტიტუციო სასამართლო ჩვენ პირველ რიგში წარმოგვიდგება როგორც უფლების დაცვის მექანიზმი. და უფლების დაცვის მექანიზმი რა თქმა უნდა უნდა იყოს ეფექტური.
მე გავაგრძელებ იქედან, სადაც გიორგი დაამთავრა. ლაპარაკი არის იმაზე, რომ თუ თვით საკონსტიტუციო სამართლოს რომ დავესესხოს, თუ არ არსებობს უფლების დაცვის მექანიზმი, თუ არ არსებობს ინსტრუმენტი, რომლის მეშვეობითაც მოხდება დარღვეული უფლების აღდგენა, მაშასადამე ეს არის ეს უფლება არის ილუზორული. ხო? ანუ მისი დაცვა რეალური იმპლემენტაცია ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში არის შეუძლებელი. ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება, რომელიც ჩვენ გვაქვს იმისათვის, რომ დავიცვათ, ჩვენ აღვადგინოთ ჩვენი უფლებები, არის სასამართლოსთვის მიმართვის უფლება. ხო და ისევ საკონსტიტუციო სამართლოს დავესესხები. ეს არის ინსტრუმენტული უფლება, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს ჩვენ სასამართლოს მეშვეობით დავიცვათ ჩვენი უფლებები. ხოლო საკონსტიტუციო სასამართლოზე ისევე ვრცელდება ამ უფლების მოთხოვნა, როგორც საერთო სასამართლოებზე, ხო? ძალიან ცნობილი საქმე, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა განიხილა დავა, სადაც მთავარი კითხვა იყო ესეთი, აქვს თუ არა უცხოქვეყნის მოქალაქეს, უნდა ჰქონდეს თუ არა უცხოქვეყნის მოქალაქეს უფლება მიმართოს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს. საკონსტიტუციო სასამართლომ ამ დავაში ცალსახად განაცხადა, რომ სამართლიანი სასამართლოს სარგებლობის უფლებით ასევე არის დაცული არის ნებისმიერი ადამიანი, ვინც საქართველოს იურისდიქციაში მოექცევა და მას უნდა ჰქონდეს არამხოლოდ საერთო სასამართლოს უფლების სარგებლობის შესაძლებლობა, არამედ საკონსტიტუციო სასამართლო. ანუ ამგვარად მოხაზეთ რა ეს ჩარჩოები, რაც შეიძლება საკონსტიტუციური მართლმსაჯულების ეფექტურობისთვის ჩვენ გამომიხენოთ. ეხლა დაგვრჩენია შევაფასოთ ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებამოსილებები ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, გიორგი ამაზე ილაპარაკა. არის ასევე საკითხები, რომელსაც ჩვენ დღეს ვერ ვილაპარაკებ, თუმცა მე, როგორც ნათიამ აღნიშნა, მინდა ყურადღება გავამახვილო ეგრეთ წოდებული რეალური კონტროლის პერსპექტივებზე ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს კონსტიტუციურ მოდელში. ძალიან ბევრი საქმე შეიძლება ჩვენ გავიხსენოთ, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლო ამა თუ იმ მიზეზით ვერ გამხდარა უფლების აღდგენის ეფექტური მექანიზმი. მაგრამ ამ მიზეზებში ყურადღებას იპყრობს რამდენიმე შემთხვევა, როდესაც პრინციპში ცალსახად შეგვიძლია დავინახოთ და ამოვიკითხოთ ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებიდან, რომ ნორმის პრობლემა იყო არა თავად ნორმაში, არამედ ნორმის გამოყენების პრაქტიკაში. ანუ გასაჩივ სადავოდ გამხდარ, არა სადავოდ გამხდარ ნორმაში, არამედ სადავოდ გამხდარი ნორმის გამოყენების პრაქტიკაში. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თავისთავად ნორმას აქვს, ნორმა ბუნდოვანიც კი არ არის, უბრალოდ ადმინისტრაციული პრაქტიკა ან სასამართლო პრაქტიკა ახდენს მათ იმგვარ ინტერპრეტაციას, რაც წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციის მოთხოვნით. მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ რამდენიმე საქმე, იგივე გიორგის მიერ ნახსენები უკუძალის საქმე, სადაც დადგინდა, რომ პრინციპში ნორმის კონსტიტუციური ინტერპრეტაციის შემთხვევაში ერთ-ერთი მოსარჩელის მიმართ არ უნდა დარღვეულიყო კანონის უკუძალის აკრძალვა. ასევე შეგვიძლია გავიხსენოთ ნინო ბურჯანაძის საქმე საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ, სადაც სახელმწიფო კანონმდებლობას ეხებოდა ეს დავა, როდესაც საქმე არსებით განხილვამდეც კი ვერ მივიდა და განჩინებით შეწყდა ამ საქმის განხილვა სწორედ იმ მიზეზით, რომ მისი გამოყენები ნორმას, ესე იგი პრობლემა ნორმაში კი არ იყო, არამედ იყო პრაქტიკაში.
ხო, ეს მაგალითები ბევრია, უბრალოდ ეს ორი მაგალითი არის ყველაზე უფრო გახმაურებული მაგალითი და მე ვიფიქრე რომ შეიძლება და თქვენს გწონოთ და ამიტომ მოვიყვანე აქ ეს შემთხვევები განსახილველად. საქმე ის არის რომ თავად საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკა ჩვენ გვეუბნება რომ არსებობს ხარვესები. ანუ რეალურად ფაქტიურად ივიბად საკონსტიტუციო სასამართლო ამბობს რომ ამ ადამიანების წინაშე, ამ ადამიანის შემთხვევაში უფლები დაიყვა. Constituții standardele ar absurda, amași sahamcipo, odam nașave, sahamcipo, dați se vor rebebi, zogent, oași meti, ca samartlotski, odam nașave, romenic, ara constituții, este interpretația sadleuda, sada normas, magram, sa constituția sa vera persoșuiva. Is, chuen model și vermiutiteps, este საერთო სასამართლოებს ან ადმინისტრაციულ ორგანოებს როგორ უნდა განმარტონ ეს კანონი, ის ვერ გააუქმებს მათ გადაწყვეტილებას და ამის გამო კონკრეტული პირი რჩება უფლების დაცვის მექანიზმის გარეშე. Ანუ საკონსტიტუციო სასამართლო ამ შემთხვევაში ვერ გამოდგება ეფექტურ მექანიზმად. Magram, ai rachteba magalitat germanis, rogoriari germanis sa constituțio sa samartlo institut, am tot sa stresi. Germanis sa constituțio sa samartlo sa hauce suplea mosileba, rom, ganihilos aram holod normativului actebis constituțiului, ba, aramed sabolo actebis, individu sabolo individualului actebis, romelis, pa el la casa civrebis procedura amoțura, mati constituțiului, საკითხი. Ამში და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პრეცედენტი სწორედ ამ პროცედურით წასულ საქმეებზე დამდგარა საკონსტიტუციო სასამართლოში. აქ საკონსტიტუციო სასამართლო მართალია არ გვევლინება, ვთქვათ, მეოთხე ინსტანციად, გერმანიაში ფაბისი არ არის, როგორც საქართველოში, მაგრამ მაინც ქართულ ტერმინებს გამოვიყენებ. ვთქვათ, ეს არ იქნება საქართველოს შემთხვევაში მეოთხე ინსტანცია, ხო, რომელიც საქმეებს არსებითად შეისწავლოს, ხო, მტკიცებულებს და ფაქტობრივად გაანალიზებს. ამ შემთხვევაში ხდება კონკრეტული საბოლოო აქტის შესაბამისობის შემოწმება კონსტიტუციურ მოთხოვნებთან. სასამართლო არ შედის დეტალურ ესე მტკიცებულებების შეფასებაში. სასამართლო უბრალოდ აფასებს კონკრეტულ შემთხვევაში ინტერპრეტაცია და კონკრეტულ პირის შემთხვევაში მოხდა თუ არა კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლების დარღვევა. ეს რა თქმა უნდა საკმაოდ რთულია გავავლოთ ხაზი, ზვარი, მკვეთრი იქ სად არის კონკრეტული მტკიცებულებების შეფასება და სად არის უბრალოდ საბოლოო აქტის კონსტიტუციასთან მიმართებით კითხვებზე პასუხის გაცემა. მაგრამ გერმანიის საკონსტიტუციო სასამართლოს შემთხვევაში ამას აწესრიგებს ძალიან ნახევარსაუკუნოვანი, ფაქტიურად ნახევარსაუკუნოვანი ისტორია, პრეცედენტები, რომელიც არის ძალიან კარგი მიმთითებელი და ნავიგატორი ამ კონსტიტუციური დავების ლაბირინთში. Მაგრამ თავის დროზე საკონსტიტუციო სასამართლომაც დაიწყო, გერმანიის საკონსტიტუციო სასამართლომაც ნულიდან დაიწყო. დღეს ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ რაღაც აზრით უკვე გარკვეული უპირატესობაც კი გაგვაჩნია. ჩვენ სასამართლოს აქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი პრაქტიკა. შეიძლება ეს პრაქტიკა ძალიან მდიდარი არ არის, სულ სადაც 200-მდე გადაწყვეტილება არის საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გამოტანილი, რომელთა დიდი ნაწილი, როგორც გიორგი თქვა, აბსოლუტურად ვეთანხმები, დაუსაბუთებელია მისი ადრეული გადაწყვეტილებები. თუმცა ის ბოლო დროს გაწყვეტების ხარისხმა საგრძნობლად იმატა ჩვენი კოლეგების დახმარებით და უშუალო მონაწილეობით, მათ შორის მათი წვლილიც უნდა აღინიშნოს აქ. მაგრამ არსებობს რაღაც სტანდარტები, ხო? მაგალითად, ჩვენ წინა პარასკევს ჰქონდა გამოცემის პრეზენტაცია, რომლის ავტორებიც მე და გიორგი და კიდევ რამდენიმე, კიდევ სამი ადამიანია, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკის მიმოხილვას შეეხება და საკმაოდ მოცულობითია ეს ტექსტი, რომელიც ჩვენ გამოვეცით, 7 გვერდს აღემატება. ეს არ არის ცირემოცულობა, ანუ რაღაც ის თუ
ესე იგი 700 გვერდი სტანდარტი არსებობს საქართველოს კონსტიტუციის მეორე თავზე. Ანუ სტანდარტები რო ჩვენ გავა 700 გვერდი დაფჭირდა იმის რომ ეს სტანდარტები აკრძალოს. ხოლოდ ადამიანის უფლებების ნაცვლად. ხოლოდ ადამიანის უფლებების ნაცვლად, ხო? ნე სხვა ნაწილი არც ისე არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც ამ მიმართულებით წავდო. მე იმედი მაქვს სხვადასხვაის რომ აი რაღაცა მას შემდეგ რაც ხელისუფლების დაწინება შედარებით რეალური გახდა ჩვენს ქვეყანაში, იქნება საკონსტიტუციო როგორც არბიტრი სხვა თავები დაიწყოს შეეხო. თუმცა ასა პერსპექტივები იყო, მაგრამ რაც აღარ გამოიყენეს იგი საერთო სამართლოების შესახებ. შავდები საჩები კანონთან მიმართება შეიძლება. ხო, ანუ პრინციპში რა შეიძლება ვთქვა, მე გამიგზელა ცოტა ციტყვა. მე ვფიქრობ, რომ თითო საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაც ჩვენ მიგვანიშნებს იქეთკენ, რომ საჭირო არის მეტი ეფექტურობისთვის რეალური კონტროლის მექანიზმების შემოტანა. რა თქმა უნდა, ინსტიტუციური გაძლიერება დასჭირდება საკონსტიტუციო სასამართლოს, ამას წარჭერა მეტი დაფინანსება, უფრო თანამშრომლების გაზრდა. შეიძლება მოსამართლეების დამატებაზეც ვიფიქროთ, თუმცა თქვენ ინსტიტუტი დღეს არის 9 მოსამართლე და 2 კოლეგია და საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე არც ერთ კოლეგიაში არ შეიძლება და ბოლოდ პლენუმების დროს ერთვება. შეიძლება თქვა 3 კოლეგიად გადაკეთდე, შეიძლება დასაშვებობის საკითხის ერთ მოსამართლემდე დავიდეს. ანუ რაღაცა საორგანიზაციო რეფორმა შესაძლებელია, რაც თქვა უფრო მოქმნილს გახდეს საკონსტიტუციო სასამართლოს ეს ერთი და მეორე, თქვა იმისათვის რომ თავიდან ავიცილოთ ჩვენ გარკვეული ესე ვთქვათ საქმეების მოძალება და ასეთი პირველ ეტაპზე შეიძლება შემოვიდა მექანიზმი, რომელსაც გერმანიაც იყენებს, როგორც არის ვთქვათ უფლების ბოროტად გამოყენება, როდესაც იცი რომ უპერსპექტივოა შენი სარჩელი, მაგრამ მაინც შეგაქვს საკონსტიტუციო სასამართლოში, ამდენ თქვა შეიძლება ჯარიმაც კი იყოს გამოყენებული მოსარჩელის მიმართ სწორედ აი ამ უფლების ხო, ამ 4-ისაც დავდა ვაქცეთ მოკლედ. რეალურად ამგვარად მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამის რესურსი გაგვაჩნია, ალბათ რო ამაზე უფრო აქტიურად დავწყოთ ალბათ, თუმცა ამაზე ყოველთვის 95-დან მოყოლებული საქართველოში მაინც ვიუძრებთ, მუსირებთ და აზრი. აი ამის თქვა მინდოდა უფრო კონკრეტულად შემიძლია ძალიან მეუნი ძალიან ზოგადად ვილაპარაკე, მაგრამ კითხვებში დეტალურად დავამატებდი. აი იდეა თვითონ როგორ უნდა იყოს ეს რეალური კონტროლი, უნდა შემოვიღოთ პირდაპირ თუ რაღაც სხვა ალტერნატივა, მაგრამ მე ჩვენ მაგრამ ჩვენ რეალური კონტროლი შემოვიდეთ დღეს, ეს გამოიწვევს მოზღობა არქია უფრო კიდევ მოკიანი პროფესორი იქნება მეკონი იმდენ განცხადებას და სარჩელ საკონსულტაციო სასამართლოში ჩვენ ეს თავიდან დავიცოთ. ამიტომ მე ვფიქრობ ბევრად სწორი იქნება თუ კი იმას გავაკეთებ საკანონმდებლო დონეზე, რაც ისეც უნდა იყოს და არაკეთებს საერთო სასამართლოები. საკონსტიტუციო სასამართლოს სამოტივაციო ნაწილს ვაქცევთ სავალდებულოდ საერთო სასამართლოებისთვის. ეს იქნება ყველაზე სწორი. ესეც უნდა იყოს ბუნებაში, მაგრამ არ შეიძლება საერთო სასამართლოში ცხალი თავით და მეორე მხრივ საერთო საკონსტიტუციო სასამართლოს მოვთხოვთ, ამის ერთხელ ქონდა საუბარი, ვისაუბრეთ კიდე არაერთხელ ვეთქვითან. საერთოდ მისი ფუნქცია უნდა შემოიფარგლოს კონსტიტუციის განმარტებით და უნდა დაანებოს თავი ნორმათა განმარტებას. ანუ სადაო ნორმის განმარტება არ არის მისი ფუნქცია. მან უნდა თქვას, რომ თუ კი სადაო ნორმას საერთო სასამართლოებით ჩამოყალიბებული პრაქტიკა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებებს იყენებენ, ესე ნორმა უკვე განმარტებულია, ესე და ეს არის მისი განმარტება და ეს უნდა შეაფასოს უკვე მან კონსტიტუციასთან მიმართებაში, ხოლო კონსტიტუციური სტანდარტი, რომელსაც განმარტავს თავის სამოტივაციო ნაწილში, სავალდებულოდ იქცეს საერთო სასამართლოებისთვის და ეს იქნება ძალიან მარტივი საფუძველი. მე თუ კი მიმაჩნია, რომ ჩემი უფლება დაიღვა ჩემი სასამართლო გადაწყვეტილებით, იმიტომ რომ კონსტიტუციაში სამოსულში არასწორად განმარტა ნორმა საკონსტიტუციო სასამართლოსთან საერთო სასამართლო და საკონსტიტუციო ამას მეტყვის, ეს იქნება გადასინჯვის საფუძველი საერთო სასამართლოს ჩემი გადაწყვეტილების. ეს უნდა იყოს ამ ფორმატში უნდა წავიდეს ჩემს აზრზე რეალური კონტროლის. თუ შეიძლება ცოტა ხანი რომ დისკუსია გადავდოთ და დავასრულოთ უბრალოდ აქ მოკლე მიმოხილვა რომ დავასრულოთ და შემდეგ დარჩენი კითხვები რომ დასვათ. ესე იგი საქმე იმაში რომ ხა ჩვენ ორმა მოხსენებულმა ძირითადად ისაუბრა საკონსტიტუციო სასამართლოს როლზე ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. თუმცა სასამართლოს ფუნქციები ბევრად უფრო ფართოა. და გვითქვა რომ სასამართლოს აქვს არბიტრის როლი, ეს არბიტრის როლი გულისხმობს იმას, რომ მას აქვს არბიტრის როლი პოლიტიკური ინსტიტუტების მიმართ. ანუ მათი ურთიერთკავშირი როგორია და ისინი რეალურად ან კონსტიტუციურ რეალობაში როგორ თანამშრომლობენ, ამ კუთხით საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი. თუმცა საქართველოში
ვისაც ჩაუხედავ საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაში, შეუძლია გამოიტანოს დასკვნა, რომ ამ მხრივ აქტიობა სასამართლოსი არის ძალიან მწირი. Ან სულ რამოდენიმე საქმე მოიძებნება, რომელიც ეხება პოლიტიკურ ინსტიტუტებს. Საქმე იმაში, რომ მე მინდა, რომ ასე ვისაუბროთ თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს ფუნქციებზე, ანუ ინსტიტუტის ეფექტურობა არ გამომდინარეობს, არ არის იმაზე დამოკიდებული მხოლოდ თუ როგორ ახერხებს, ან როგორ აკეთებს ის ნორმათა განმარტებას, ხო, ან მეორე თავთან დაკავშირებულ განმარტებებს. მისი ფუნქციები და საკანონმდებლო ჩარჩო ზეგავლენას ახდენს მის ეფექტურობაზე. ამაზე მინდა, რომ ვისაუბროთ და კიდევ ერთი თემა, რაც მინდა აუცილებლად განვიხილოთ, იმიტომ რომ გონია, რომ აქტუალური ხდება დღეს საქართველოში, არის დიალოგი პარლამენტსა და საკანონმდებლო ორგანოსა და საკონსტიტუციო სასამართლოს შორის. ამ მხრივ მნიშვნელოვანი განვითარება შეიძლება იყოს, თუმცა დღეს ამის მტკიცება რთული არის. სასოფლო სამეურნეო მისი საკუთრების შესახებ კანონი, რომელიც ერთხელ უკვე ცოტა ხნის წინ საკონსტიტუციო სასამართლომ ერთ-ერთი დებულება ცნო არაკონსტიტუციურად. ხო, ახლა ვიცით და პრესის გაცხადდა ინფორმაცია, რომ თითქოს ინიციატივა არის შესული საქართველოს პარლამენტში, რომელსაც უნდა აეკრძალოს უცხო ქვეყნის მოქალაქეებს კვლავ სასოფლო სამეურნეო მიწის ორატორიაზე. ამაზე მინდა, რომ კიდევ ვისაუბროთ, რა ვიცი, რომელი ეკა ისაუბრებს პირველ საკითხზე, თუ დათო ჩემს სუბიექტია, რომელსაც გირჩევნია. პირველი რომელია და მეორე რომელი? პირველი იყო პოლიტიკური ინსტიტუტების. მოდი ეკას ვაცხოვთ, აირჩიოს, რომელსაც აკითხვით უნდა და ეკანი მე მეტად მეთქვა იმ პარტიას, რომელიც თანხმე იმედია ძალიან თარგმანი არ არის და მე პირადად რა მომეწონა ყველაზე მეტად ამ პარტიიდან და ეს ნაციონალიზმთან ინტერმიდან უბრალოდ პოლიტიკური არბიტრის ფუნქციასთან არის დაკავშირებული. ეს თუ გადაფეთავს ძირითადი ნაწილი არის სტაბილური თემები საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. კელზენი, პოზიტიური კანონმდებელი, ნეგატიური კანონმდებელი, კონტროლი აბსტრაქტული, კონკრეტული და შემდეგ. ანუ ამ ნაწილში შეიძლება რაღაცა ახალი და რევოლუციური აზრები არ შეგხვდეთ, მაგრამ მე ყველაზე და მომეწონა მესამე თავი, რომელიც ეხება საკონსტიტუციო სასამართლოს ფუნქციონალურ ლოგიკას. ანუ რატო ქმნია საერთოდ ქვეყნები საკონსტიტუციო სასამართლოში. და საქმე ეხება ისეთ ქვეყნებს, სადაც შეიძლება იყოს ტირანული მართველობა, ან ქვეყნებს, სადაც აღიარებულია საკანონმდებლო სუვერენიტეტის პრინციპი. საკანონმდებლო სუვერენიტეტი მაგასთანაც ნიშნავს იმას, რომ კანონი არის უზენაესი და ამ მოსამართლეს არ შეუძლია თავისინებით შეცვალოს კანონიან ძალადაკარგულად გამოცხადოს ის. Ну ერთი ახსნა არის, რომ სტატიის მიხედვით ზოგ შემთხვევაში შეიძლება ტირანს აწყობდეს საკონსტიტუციო შექმნა იმისთვის, რომ სხვა საერთაშორისო ურთიერთობებში მოიწონოს თავი ან შექმნას იმიჯი, რომ ლიბერალიზაციას ახდენს, მაგრამ მეორე მხრივ ან თავის მოჩვეული ყავდეს, რომელიც სისტემის ეფექტურობას უზრუნველყოფს. მაგრამ მეორე და უფრო კარგი ახსნა ასევე, მაგრამ უფრო მეტად დაკავშირებული ცნებასთან არის, რომ საკონსტიტუციო შეუძლია თავის თავზე აიღოს ფუნქცია, რომ დააბალანსოს კონფლიქტური ინტერესები სხვადასხვა ელიტებს, პოლიტიკურ ელიტებს შორის. ანუ იდეა მოდის იქიდან, რომ კონტრაქტი, რომელსაც პოლიტიკური თამაში ეფუძნება კონსტიტუცია, არის ძალიან ზოგადი და არის იძლევა მრავალგვარი ინტერპრეტაციის საშუალებას. ზუსტად არ არის განჭვრეტადი კონკრეტულ შემთხვევაში, რომელი პასუხი იქნება კონსტიტუციიდან გამომდინარე სწორი. აქედან გამომდინარე საკონსტიტუციო სასამართლოს აქ ეს ფუნქცია, რომ ჩადგეს დაპირისპირებულ მხარეებს შორის და მოაგვაროს მათ შორის ურთიერთობა. ორივე მხარეს ეს აძლევს მეტ განჭვრეტადობას ურთიერთობაში, ანუ დაზღვევასავით ფუნქციონირებს იდეაში, რაც გონია, რომ ჩვენს ყოველ საზოგადოებას, სადაც პირველად შეიქმნა დაპირისპირებული ელიტების ამბობთ, პირველად არ შეიქმნა დაპირისპირებული ელიტების პრობლემა, მაგრამ რეალური და საცნობი მეტნაკლებად ძლიერი ელიტები პირველად ყავს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციონალიზებული სახით. შეიარაღებული სახით ყავდა უკვე. შეიძლება ეს იყოს რაღაც მართლა კონსტიტუციად, როცა არჩევნების მერე პირველი რაც ვიფიქრე, ალბათ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ის იქნება, რომ ეხლა საკონსტიტუციაში ყველაფერი დაიძაბება. და იმედი მაქვს, რომ ეს ძალიან საინტერესო მწვავე საკითხები, რომელიც უკავშირდება არა ამიტომაც ადამიანის უფლებებს, არამედ ხელისუფლების დანაწილებას შტოებს შორის, იქნება ძალიან აქტუალური საკონსტიტუციო სასამართლოს დღის წესრიგში. ეს იყო თემა, რომელიც ერთი მეხუთედის ინსტიტუტი როდესღაც ამუშავდეს და უმცირესობამ გამოიყენოს, ნახოთ. წავიდეს.
თუმცა ეს პირველი მცდელობა და გაჟღერება როგორც კი მოხდა ახლა რომ შესაძლოა ეს გამოიყენოს პარლამენტის წევრთა ნაწილმა ან იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ საუბარია საერთო სამხედრო სახელმწიფო კანონში ცვლილების შეტანაზე პარლამენტს ჰქონდა ვიფიქრობ აბსოლუტურად არასწორი და კონტექსტიდან ამოვარდნილი რეაქცია ამაზე როცა საკონცო სასამართლოში განსახილველი ნორმის შეჩერების ვადა ერთმანეთს შეამცირა ეს იყო ამის პირდაპირი გამოძახილი, იმიტომ რომ როგორც კი თემა გაჟღერდა, რომ ამას შეიძლება ვიღაცა მე საკონცო სამართლოში გაასაჩიროს. და კონკრეტულ კანონთან მორგებული. იმ ცოტას ადგილს და შეცვალეს საკონცო სამართლოს შესახებ ორგანული კანონის ის ნორმა, რომელიც იძლეოდა საშუალებას ნორმის მოქმედების შეჩერების მის გაუქმებამდე. Da, ეს შიშები ახლა რომელიც ჩვენ გვაქვს, მე პირადად მაქვს ეს შიშები, რომ 3 წელს ქონდა. ხო, ეგ არის ჩვენი უბედურება, რომ ახლა რას იზამს საკანონმდებლო ორგანო არც და ამან არ გამოიწვიოს თავად სასამართლო შეშინება. სასამართლო ერთხელ შეშინდა საქართველოს სხვადასხვა მინდა გაგასწროთ საკონცო სამართლოს საუბარი, როდესაც ყველას გეკითხებით, პატიმრობის ვადა კონსტიტუციით რამდენია საქართველოში? წინასწარი პატიმრობის ვადა არწმუნებული ხარ? განსაჯდომის ვადა ჩემს ამ ვადაში? აი პირ სანამ სასამართლო გამოუტანს განაჩენს, მანამდე უნდა იყოს 9 თვე თუ სანამ გამოძიება პროკურატურაში. აი პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტს. კი ბატონო, მეც მასე ვიყოს და სასამართლო მიცი რა თქმა მაგაზე. არაო საკონსტიტუციო ხო თავის დროს. იმიტომ რომ ძველად იყო 22 თვიანი ვადა დადგენილი. მაჩურის უზენაესი ჩავთვით, იმიტომ ის შედიოდა ძალაში. და სასამართლოს ვერ თქვა რომ 9 თვიანი ვადა რაც 18 მუჩი გუწერია კონსტიტუციის ნიშნავს 9 თვეს კანონის ძალაშას უ განაჩენამდეო, ესე იგი დაახლოებით 7000 კაცს უნდა გამოიშვა ციხიდან. სასამართლო მეც ვერ თქო თავის დროზე და ეს იყო სწორედ მარბელი მედისონს რო ეთქვა, მაინც არასრულდებოდა ეს გადაწყვეტილება და ეგრეც იყო რა თავის დროზე ეგ მოხდა 1800-ში ხონ ამერიკის შეერთებულ შტატებში და ხო, თქვა რომ ეს ამან რო ეთქვა, არასრულდებოდა და იფიქრა ჩვენი ავტორიტეტის გამოჭებას, არასწორი იყო ძიჯობია. ან ეგეთი მომენტი მქონდა ერთხელ სასამართლოს, ეს ფაშიში. და მე გონდა თუს გააგზავნოს ხამში სელაპარაკს. ანუ ამ შემთხვევაში შიში მრავალი შეიძლება იყოს და უპირველეს ყოვლისა რა შეიძლება უკავშირდებოდეს აკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან არის ის რომ ყველა ესენია თანამედროვე სამყაროში სადაც დემოკრატიული გამართლება ხელისუფლების არის ლამის გაბატონებული ანუ აი იმისა რომ ხალხი არის სუვერენი აი სახალხო სუვერენიტეტის პრინციპიდან გამომდინარე ყველა ესენია და ეს არამხოლოდ საქართველოში ხდება რომ წავიდეს ხალხის მიერ არჩეული სახელმწიფო ორგანოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებებზე და გადაწყვეტილებების წინააღმდეგ პირველეს ყოვლისა ეს ეხება საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებებს. და ეს არის ისეთი თემა, რომელიც ან პრაქტიკულად თუ გადახედავთ მეოცე საუკუნის ტრიან და კონსტიტუციონალისტურ ლიბერატურას, მის უმეტესობა ძალიან დიდი ნაწილი ეხება აი ამ დილემას, ეს მეწოდებულ კონტრმაჟორიტარულ პრობლემას, რომელიც გადაიღეჭა და გადმოიღეჭა, მაგრამ აიც არ თავდება ამაზე საუბარი, თუ რეალურად რა ტიპის ლეგიტიმურობა გააჩნია საკონსტიტუციო სასამართლოს. ანუ საიდან მოდის? ანუ ცხადია რომ ჩვენ ვხედავთ, რომ საკანონმდებლო ხელისუფლებას აქვს ხალხის მიერ მინიჭებული ლეგიტიმურობა და კიდევ უფრო უკეთესი, ის ასახავს არა რაღაც გრძელვადიან ინტერესებს ხალხის, რაღაცა კოლექტიური თამაშის რაღაც გრძელვადიან ლოგიკას, არამედ მოკლევადიან განწყობებს. ან მოკლევადიანი განწყობების ძალიან კარგი გამომხატველია. ამ შემთხვევაში რომ საკონსტიტუციო სასამართლოს არსებობის ლოგიკა გამომდინარეობს, ან იმიტომ მიიჩნევა კონსტიტუციონალიზმის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ პირველეს ინსტიტუტად, ამ შემთხვევაში მისი გამართლება მომდინარეობს კონსტიტუციონალიზმიდან. რა არის კონსტიტუციონალიზმი? ანუ კონსტიტუციონალიზმი არის მოძღვრება შეზღუდული სახელმწიფო შესახებ. და ეს შეზღუდული სახელმწიფო შესახებ მოძღვრებას აქვს და უკან თავისებურებული ორიენტირება და ისევ დაუბრუნდეთ კელზენს, ხო? ანუ რატომ შექმნა კელზენმა ის სისტემა, როგორც შექმნა? ძალიან მარტივად, იმიტომ რომ მისი ფილოსოფიური პოზიცია იყო ღირებულებითი ნეიტრალურობა, ღირებულებითი რელატივიზმი. მას არ შეეროდა რომ არსებობს შეიძლებოდა ყოფილიყო რომელიმე ღირებულება, რომელიც სახელმწიფო წესრიგის უკან იდგა. მას მიაჩნდა რომ სახელმწიფო წესრიგი არის ღირებულებითად ნეიტრალური და სამართლის სისტემა შეიძლება იყოს როგორც დემოკრატიული, ასევე ავტორიტარული. ანუ მას რაც აღელვებდა ის, რომ აი ეს იერარქიული ნორმათა სისტემა, რომელიც მან ჩამოაყალიბა, თავისი ლოგიკიდან, ფუნქციური ლოგიკიდან მოითხოვდა, რომ აი ეს ნორმათა იერარქია დაცული ყოფილიყო. იერარქიის დაცვას ამ შემთხვევაში უზრუნველყოფდა აი ეს სპეციალური კონტროლის ორგანო და ამ შემთხვევაში აი შედარება რაც მოვიყვანეთ, ხო? ანუ აი ეს ასეთო აღვიქვამთ სამართლის სისტემას, ხო? მაშინ საკონსტიტუციო სასამართლო შეიძლება იყოს რაღაც
iranul trăle și samartii sistemi, stava cita ierarhiis amas culebeni. Anu, ce întâna metru democratul sistemi și amas ase ami vicneut, am șept hoși șemogu am să adamie mi suple, dar atome ține al doi guda că el zeni adamie mi suple. Șemot anas a constituțio controlul simțăși, act habia cu el la pozitivist, iar pozitivist, iar iar epsilon, rogorski șega sa constituțio, samartle plus simțăși adamie mi suple, mi suple, moralizație, mi dorom. Vas acts moralul și nas. Am și întoarce, tan politicul moralul și nas. Poți să arăți la individualul moral, e să politicul moral, romeni zgheu, neva romeni zghidgens, auțile pe parglebs, s-a dunda, s-a ce e neva ceaerios, s-a zugadoeba, colectura, în momentul s-a zugadoeba, individis pe roci. Am și întoarce, garda ualia, rogor, s-a sătuat moralul, smigelove, s-a constituit, s-a samartul, s-a gat. Asta e politicul și narcismul celorlalți. Radcliffe, unde am șef tuași, mas anchistia, zalia, mișnoloani, politicul și funcția, SM s-a pune baram cu funcții resolvate, statul, dar am cu datele suplimentare, statul, dar am cu datele suplimentare, statul, dar am logic, statul, și e scutul, e suplimentare, s-a sătuat doctrina, s-a forțelat. Spun, ache de gamut din areu, smere s-a constituțional, s-a samar control și institutul din Pridan. Ai Twitch-ul cu două schermi martului, da, impulsebi, dar tu cadau au legitual, s-a cartul, s-a constituțiu, s-a samartul practic, s-a dat chideuri de la niște supirueli, tauba s-a ieșit, dar s-a putut să dată, s-a dat haus de absolut elev, s-a gram, meore tauba și s-a dat musa martulebi, a se utcuat, patim cu deben, dar voi umnebi, a tauba s-a se utcuat, coniul s-a putut să dată, s-a dat matic, a dat scotile, sucan, aris. Ești cineva, Twitch-ul cu două momente, aș care ar fi cineva, Polo gata să o atingă pașii, stunda ce robe, sadă, gasă ce ure buli, o edre ce o debuli, constituții, constituții, robe, sadă, tri. Am gata să o atingă pașii, sadă, constituții, suli leba, robe, guli smota, sa prezidentul arce un episvadi, gata să o aprilie, dar octombrie și aici suli leba, o gasă ce ure buli, constituții, fundamentul principiu, dar mai ceva, e tri, o să arce un mi suple, robe, să e moda, rabat fundamentul de regulă, o să robe, să ai magalita, dar am ieșit, se va da, să șer. S-a construit o sasă matum tkva, romas amis controlis resurse argaci. Ramdena da sa șignit araris, constituții șignit araris, sa se utcuat mutmi obis norme bi, romele bi ambos, roravat tipis, irebule bi tic esrig, romele constituția și șetua sa remocmedeba, are încă îmbebareba, mi-am asuer șeuțu. Upromedit s-a construit o sasă matum pilda bi tkva, anu am și întoarce, mi-i tice bagageta, sa ha cu suverenitatea, principiul de tkva, სახალხო სუვერენიტეტის პრინციპი არის ფუნდამენტური კონსტიტუციური პრინციპი, რომელიც აძლევს ერთგვარ პლენარულ შეუზღუდავ უფლებამოსილებას კონსტიტუციურ კანონმდებელს, ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ორგანოს, რომ მიიღოს აი ამ განსაზღვრული წესით კონსტიტუციის ფრინება. და ამ შემთხვევაში სასამართლომ თქვა ერთი მნიშვნელოვანი რაღაც, რომ ის ამ შემთხვევაში თავს შეუზღუდულად მიიჩნევს, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, აი ლოგიკიდან გამომდინარე. Da, ideea este că სახალხო სუვერენიტეტის, ასე ვთქვათ, ideea წინააღმდეგ წასვლა, ამ შემთხვევაში მას გამოუვიდოდა იმ ბალანსის დარღვევა, რომელიც კონსტიტუცია ხელისუფლების პოლიტიკურ შტოებსა და სხვა შტოებს შორის დაამყარა, ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლოს შორის და მეორე რაც აღნიშნა, თქვა, რომ არსებობს ხელისუფლების დანაწილების ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც შინაარსით დადგენილი არის აი ასე. Da, ეს ხელისუფლების დანაწილების ფუნდამენტურ პრინციპს მეტი განმარტავო, მაგრამ ეს პრინციპი ჩემზეც ვრცელდებაო. ანუ დაახლოებით აი ამ ტიპის ამ შინაარსის. ხო, ანუ ამ შემთხვევაში მე არ მინდაო, რომ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პროცესის შიგნით შევიდე, პოლიტიკური პროცესის მონაწილე გავხდე და რაღაც დავების გადაწყვეტაში მიიღო მონაწილეობა. არ უცე შიში რას უკავშირდება, შიში ალბათ უკავშირდება კიდევ უფრო იმასაც. Anu, s-a construit o sasă matlo mitupro robot zesi, mitupro ასე ვთქვათ, კარგად გრძნობენ ხოლმე, mitupro ხნედ გრძნობენ ხოლმე, ასე შემთხვევაში თავს, რაც უფრო მაღალია მათი ლეგიტიმაცია. Anu, ამ შემთხვევაში ლეგიტიმაციის საზომად და ეს ალბათ ირონია, რომ ლეგიტიმაციის საზომად ეს სასამართლოები ისევ ხალხის განწყობებს გამოხატავს. Anu, ხედავთ, რომ ეს ფუნდამენტური დემოკრატიული ლოგიკა მოქმედებს ისეთ ინსტიტუტების მისამართითაც, რომელიც შეიქმნა სწორედ იმის გამო, რომ აი ეს დემოკრატიის, ასე ვთქვათ, შესაძლო გადამეტებები ეკონტროლებინა. Ანუ საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც შეიქმნა როგორც ისეთი ინსტიტუტი, რომელსაც რაღაც საბოლოო გუშაგი უნდა ყოფილიყო, რომელსაც უმრავლესობის რაღაც ცვალებადი ბნებები
როცა ეს კონსტიტუციურ წესრიგს დაიმუქრებოდა უნდა შეეჩერებია, საბოლოო ჯამში ხდება აი ამ დემოკრატიული ლეგიტიმაციის ლოგიკის, აი ამ დემოკრატიული გამართლების ლოგიკის არ ვიცი ხა მსხვერპლი დავარქვა თუ არა ეს ცოტა ისეთი თემა, მაგრამ ძევას შეიძლება ასეც ითქვა. ამაში ხა მე საკონსტიტუციო სასამართლოს ამ სიფრთხილეში განსაკუთრებულ ბრალს ვერ დავდებ, იმიტომ რომ მართლა დიდი არის იმისა, რომ აი პოლიტიკურ პროცესში პოზიციონირება უბრალოდ ხალხს არ მისცეს იმის საშუალება, რომ საკონსტიტუციო სასამართლო გამოარჩიოს უბრალო პოლიტიკური აქტორებისაგან და ამ შემთხვევაში ინსტიტუტის როგორც ასეთი საერთო განადგურება გამოიწვიოს იმ გაგებით, რომ მის საშუალება ხელისუფლების პოლიტიკურ შტოებს მისი სრული მარგინალიზაცია მოახდინოს. ანუ ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლოს მეორე მხრივ რამდენად გააგრძელებს მუდმივად აი ასეთ პოზიციაში ყოფნას, როგორც ახლა არის ტვიჩესგუბის პოზიციაში და ერთგვარი გათმობის ხას გაუყვა. ხო, რამდენ ხას გაგრძელდება ეს? ხო, ანუ რა უნდა გახდეს ამისი მანიშნებელი? ხო, ანუ არის შემთხვევები, როდესაც აი პარასკევის დებატებზეც ეს საკითხი წამოიჭრა და თაკიფნეს მოსამართლეები და მათ ახსენეს მაგალითად ინდოეთის საქმე, როდესაც ინდოეთის სასამართლო უბრალოდ მუდმივობის პირობების არარსებობის პირობებში მაინც თქვა, რომ არის კონსტიტუციაში კონსტიტუციის ფუნდამენტური სტრუქტურა, რომელიც შეცვლას არ ექვემდებარება. რა შემთხვევაში თქვა ეგეთ? ეგ იყო ისეთ შემთხვევა, როდესაც ინდოეთი იდგა ძალიან სერიოზული პოლიტიკური კრიზისის წინაშე, როდესაც ხალხის, ასე ვთქვათ, უდიდესი მხარდამჭერი მოსული ინდირა განდის ხელისუფლება ცდილობდა პრაქტიკულად ყველა სახელისუფლებო ინსტიტუტის მონოპოლიზებას და ამ შემთხვევაში ადგნენ ეს მოსამართლეები და უბრალოდ თქვეს, რომ აი აქ მოგობაც უნდა გავაჩეროთ. ანუ არის თუ არა ამ შემთხვევაში ჩვენ მოსამართლეები ვთქვათ, ბატონ კოტე ამბობდა აი ამ საფრთხეზე, თუ როგორ უნდა დამსაზღვროთ ამ შემთხვევაში, თუ სასამართლო მოქმედებაზე გადავა, მერე რა უნდა იყოს ჩვენი ზღვარი? ანუ სად გავჩერდეთ? ანუ ეს რა თქმა უნდა ლეგიტიმური, ასე ვთქვათ, ძუხილია ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ამ შემთხვევაში არის ალბათ რაღაც სიტუაციები და რომელიც შეიძლება გამოჩნდეს კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლო შეიძლება გაუჩნდეს აი ამ ეგარი გამასწორებელი, მაკორექტირებელი გადამრჩენის ფუნქციის შესრულება. თუმცა მეორე შემთხვევაში უნდა ვთქვა, რომ როდესაც პოლიტიკური კრიზისი უკვე გასული არის მთლიანად ინსტიტუციური ჩარჩოებიდან, როდესაც პოლიტიკურ აქტორებს საერთოდ აღარ აქვთ იმის ილუზია, რომ დაიცვან რაღაც ტიპის კონსტიტუციური თამაში წესები, იქ საკონსტიტუციო სასამართლოს ჩარევა არ ჩარევას აზრი არ აქვს. იმიტომ რომ ეს მაინც ვერ შესრულდება. ეს იყო ცნობილი დებატი 30-იანი წლების გერმანიაში, როდესაც ორი დიდი გერმანელი კონსტიტუციური მოაზროვნე, კარლ შმიტი და ჰერმან ჰელერი, ერთმანეთს ედავებოდნენ, ვინ უნდა იყოსო ვაიმარის განწყობილად გამზადებული კონსტიტუციის მცველი. ჰელერი ამბობდა, რომ უნდა იყოსო სასამართლო და შმიტი ირონიულად პასუხობდა, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც ჰიტლერის მოიერიშე რაზმები ყავს ქუჩაში, სასამართლოს ამ შემთხვევაში არაფრის გაკეთება რეალურად არ შეუძლია. ანუ რეალურად არ შეუძლია ამაზე ყურადღება გამახვილოს. Ну, მოდი ეს ძალიან შორს წავედი ამ მიმართულებით და ბოლო აი დიალოგსაც რომ შევეხოთ ამით რომ დავამთავრო რამდენიმე წუთში. ანუ დიალოგიც ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ორგანოსა და სასამართლოს შორის არის ერთგვარი გამოძახილი სწორედ ამ ლოგიკის. ანუ იმის გამართლება ხა სახალხო სუვერენიტეტიდან გამომდინარე და ასე თქვა საკანონმდებლო სუვერენიტეტიდან და დემოკრატიული ლეგიტიმაციიდან გამომდინარე პრობლემის ყველაფერი ჩამოყალიბება აღარ გამჭირდება და აქედან გამომდინარე ძალიან რთულია, რთული იყო საკონსტიტუციო კონტროლის აი ამ ფორმით დამკვიდრება ნებისმიერ ქვეყანაში და დღემდე მაგალითად არის მთელი რიგი ასე ვთქვა განსაკუთრებით ბრიტანულ თანამეგობრობაში, რომელიც განიცდის ბრიტანული ასე ვთქვა საპარლამენტო სუვერენიტეტის დოქტრინის გავლენას, არის ძალიან დიდი წინააღმდეგობა იმისა, რომ რაიმე ტიპის განსაკუთრებულ უფლებებზე დაფუძნებული კონტროლი იქნება შემოღებული.
როდესაც აი ამგვარი ტიპის კომპრომისები შემოდის ხოლმე, მაგდა სასამართლოს შეძლევად გარკვეული აი ეს კონსტიტუციური კონტროლის გარკვეული უფლებამოსილებები, იქ ხდება სხვადასხვა კომპრომისული ვარიანტების შემოთავაზება. ხო, ანუ აქ ამ შემთხვევაში დაყოფაც ხდება რეჟიმებს შორის კონსტიტუციური კონტროლისა ერთგვარი კონტინუუმის მიხედვით, ანუ კაცრი კონტროლი არის ისეთი კონტროლი, როგორც აქ შეერთებულ შტატებში ან ევროპულ სისტემაში, სადაც საკონსტიტუციო სასამართლოს გააცხადება საბოლოოა და ის ნორმა, რომელიც კონსტიტუციის საწინააღმდეგოდ გამოცხადდება, უნდა გაუქმდეს. და ასეთ შემთხვევაში, თუ პარლამენტი ხელახლა მიიღებს მსგავს ნორმას, როგორც ეს გაუქმებს ხოლმე, არსებითი განხილვის გარეშე საკონსტიტუციო სასამართლო, და ეს მოხდა უკვე ერთხელ მანიფესტაციების ნამუთა მიმართებით, იყო და შარშანში მოთხოვნაზე მიიღო მსგავს გადაწყვეტილება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ. და მეორე არის ეგრეთ წოდებული სუსტი კონტროლის შემთხვევა. სუსტი კონტროლის შემთხვევაში, აი კლასიკური მაგალითი არის მაგალითად კანადა. კანადის უფლებათა ქარტიის ეგრეთ წოდებული 93-ე სექცია, ეგრეთ წოდებული მიუხედავად იმისა ნორმა, ანუ notwithstanding clause. ეს მიუხედავად იმისა ნორმა რას ამბობს, რომ შეიძლება კანადის უზენაესმა სასამართლომ გააუქმოს მიჩნიოს ქარტიას და უფლებათა ქარტიასთან საწინააღმდეგოდ კონკრეტული ნორმა, მაგრამ ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ორგანო მაინც თქვას, რომ ამის და მიუხედავად მე მაინც ვიღებ ხელახლა ამ ნორმას, ოღონდ 5 წლის ყვალი. ამ შემთხვევაში ეს არის უსტი კონტროლის ელემენტი, როდესაც გარკვეული დიალოგი ჩნდება ამ შემთხვევაში საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლებებს შორის, როდესაც ეუბნება საკანონმდებლო ხელისუფლება, რომ ამ შემთხვევაში მეც უნდა მომისმინო, იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი ასე ვთქვათ არგუმენტები ამასთან დაკავშირებით. ოღონდ ამ მოდელის ასე ვთქვათ ლოგიკა რა არის? ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ხელისუფლებას აიძულებენ რომ საჯაროდ განაცხადოს, რომ ისინი კონსტიტუციის წინააღმდეგ მოქმედებენ. და გამართული დემოკრატიული სისტემის პირობებში ამას აქვს ძალიან დიდი პოლიტიკური ფასი. ანუ ის, რომ საჯაროდ განაცხადო, რომ მე მოქმედებ კონსტიტუციის წინააღმდეგოდ. ანუ ესეთი პირობები, ხო, ანუ ჩი შემთხვევაში არ უნდა უღირდეთ და ძალიან იშვიათი ხდება ხოლმე კანადის შემთხვევაში მსგავსი სისტემის გამოყენება, მაგრამ ეს არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს ხდება მხოლოდ კანადის მსგავსი სუსტი ასე ვთქვათ რეჟიმების პირობებში, ეს ხდება ხოლმე ისეთ პირობებშიც, როგორც არის მაგალითად ძლიერი კონტროლი და ეს საქმე, რომელიც საქართველოს შემთხვევაში მოხდა, ამის მანიშნებელი იყო. ამ შემთხვევაში ეს რა შეიძლება იყოს? ნუ ეს შეიძლება იყოს სიგნალი უბრალოდ საკონსტიტუციო სასამართლოსათვის იმისა, რომ უბრალოდ მოუსმინოს დამატებით რა მიზეზები ჰქონდა, ანუ რა გონივრული გამართლება ჰქონდა საკანონმდებლო ორგანოს იმისათვის, რომ ეს ნორმა ხელახლა მიიღო. შეიძლება მან ეს გაითვალისწინოს, შეიძლება მან ეს არ გაითვალისწინოს, მაგრამ ამ შემთხვევაში დიალოგის შესაძლებლობა გარკვეულწილად ჩნდება. არ ვიცი ხა, შეიძლება ზოგს მიაჩნია, რომ ეს დიალოგი სასარგებლოა. რამდენადაც გარკვეულწილად მონოპოლიას კი არ ანიჭებს საკონსტიტუციო სასამართლოს კონსტიტუციის განმარტებაზე და გამოყენებაზე, არამედ გარკვეულწილად თანაბრად ანაწილებს პასუხისგებლობებს ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს შორის კონსტიტუციის განმარტებისა და აღსრულების საქმეში. არ ვიცი, ეს შეიძლება იყოს, შეიძლება გახდეს, შეიძლება არა. ეს არის დამოკიდებული იმაზე, საბოლოო ჯამში კიდევ ვის და ვის შორის მიმდინარეობს დიალოგი, ხო? როგორი საკანონმდებლო ორგანო ყავს? ანუ ყავს საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც აქვს მაგალითად ადამიანის უფლებათა დაცვის კულტურა, არ აქვს ადამიანის უფლებათა დაცვის კულტურა. როგორი საკონსტიტუციო სასამართლო ყავს ან საკონსტიტუციო კონტროლის განმახორციელებელი ორგანო, რომელსაც აქვს რაღაცა კიცე აღქმა საკუთარი ლეგიტიმურობისა და იმ პრინციპების არის დასაცავად და თუ მაინც და მაინც თუ ფრთხის, რომ უმრავლესობის, ასე ვთქვათ, ხალხის უმრავლესობის გამომხატველი ორგანოს წინააღმდეგ წავიდეს. და ანუ ამ შემთხვევაში აქ ვის რას უთმობს, ხო? ანუ შეიძლება მოხდეს, რომ სასამართლომ თქვას, რომ მე ისმენ, მაგრამ იცი რა, უკაცრავად მე შეიძლება მიზეზები არ მაინტერესებს. აი მაგალითად ბუმედიენის საქმე, ესე ცნობილი საქმე იყო, როდესაც გუანტანამოს ბაზასთან დაკავშირებით ამერიკის უზენაესმა სასამართლომ მიიღო გაწყვეტილება, სადაც პრაქტიკულად გააუქმა ის საკანონმდებლო აქტები, რომელსაც ჰაბეას კორპუსის, ანუ დაკავების გასაჩივრების უფლებას ართმევდა გუანტანამოში მყოფ ასე ვთქვათ დაკავებულ პირებს. ამ შემთხვევაში სასამართლოს ჰქონდა მანამდე მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც გადაწყვეტილებაც პრაქტიკულად თავისი აქტი პროგრესს გააუქმა.
და ხელახ ხდებოდა ის აქტი სასამართლოს მიერ გასაპირველი. იმ განწყვეტილებაში მოსამართლე კენედიმ თქვა, რომ კი ბატონო, ამ შემთხვევაში რამდენადაც მე სიგნალი მარ პირდაპირ კონგრესისგან, მე ეს ყველაფერი სერიოზულად უნდა მივიღო, ვოუსმი. და ამ შემთხვევაში კენედი მოუსმინდა უბრალოდ განიხილა კონგრესის მიერ წამოყენებული გონი საფუძვლები და თქვა უკაცრავად, მაგრამ ეს კონსტიტუციის ლოგიკაში არ ჯდება და ამ შემთხვევაში ისევ და ისევ მანდრასავით გაუმეორა ჯონ მარშალის მიერ ნათქვამ სიტყვები, რომ ეს არის სასამართლოს გადასაწყვეტი თქვა, თუ რა არის სამართალი, მათ შორის კონსტიტუციური სამართალი. ანუ აი ეს ასე ვთქვათ, საკითხებია, რომელიც შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში დადგეს, თუ აქედან გამოსავალი ასეთი არ არსებობს პირდაპირ გამოსავალი, უბრალოდ შეიძლება ვთქვათ, ეს არის დამოკიდებული ინსტიტუტების კულტურაზე, ინსტიტუციურ კულტურაზე და კონკრეტული ინსტიტუტების განვითარებაზე. ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული მაგალითად როგორი არის მაგალითად პარლამენტის ინსტიტუტის ისტორიული როლი და გავლენა, როგორც ის ჩამოყალიბდა. რა უკავშირდება ამას, როგორი იყო მაგალითად როგორი იყო შემოღებული სასამართლო, ანუ როგორ განვითარდა სასამართლო, როგორ გაიმწიფრა მაგალითად, ხო? ანუ მაგალითად აი ეს დათმობის პოლიტიკის, ასე ვთქვათ, დათმობის პოლიტიკა, რაც ახლა ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში დაახლოებით ჩვენმა საკონსტიტუციო სასამართლომ დაამკვიდრა, ეს უმაქვს სერიოზულ მძელვად იან ეფექტებს მოახდენს შემდგომში საქართველოში კონსტიტუციური სისტემის განვითარებაში. Germania's Federation of the Sasamartos, Musamartos, Act, Tinas Dame, the Islam is authority and Rasatis in Italian, Imis, Kadasin, Rada, Kadamuts, the Bashir, the Tadmud, the Yadala, Amshoshi, when Sasamartos, Imok made the Dokogabu. Musa is from Train Sasamartos, Tausika, ეს ჩემი ასე ვთქვათ კონსტიტუციური თეორიიდან არის გამომდინარე, რომელსაც მე ვიზიარებ. ყველასთვის არ არის, ანუ ვინც შეიძლება არის დემოკრატიული თეორეტიკოსისთვის, ყველაფერი ის, რასაც აქ ლაპარაკობთ მართლმართველებთან, აბსოლუტურად მეუღება. რომ ჩვენთვის დემოკრატიული ინსტიტუცია არ არის საქმეში საფუძველი, საკონსტიტუციო სამართლის გარდაცვლილი პოლიტიკა. ანუ ამ შემთხვევაში თუ მაგალითად ავიღოთ ისეთ პოზიტივს, როგორც მოერთ კონტრონი იყო, ანუ ის ნიშნავს რამდენიმე შემთხვევას. ანუ რა თქმა უნდა შეიძლება დემოკრატიული ლეგიტიმაცია გამოიყენოს სიტუაციაში. რა უნდა მომეცა შენთვის ასაკი? აი, ანუ როდესაც საკონსტიტუციო რაღაც პოლიტიკურ მორალურ ღირებულებებს შეიძლება, ამ შემთხვევაში რატომ არ შეიძლება ვთქვა, რომ დემოკრატიული ლეგიტიმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი? ანუ ხოლმე რომ ეს გამოყოთ, ანუ სამართლებრივი რამები, რაზეც სასამართლოებრივი მსჯელობა გჭირდება და საკონსტიტუციო მაშინ სულეთ ჩავსვით ანუ დაიყოს და არსებობს თქვა ღირებულების ნაწილი, რაც უფრო მეტად რაც მორალურ ღირებულებებზე მსჯელობას ჰგავს, ვიდრე სამართლებრივ და საფუძვლებს დამშვი შევგავინჩო ეს პროსტორი ხომ არის კიდე. ნუ შეთეზის ეხა თავისთავად უკვე პოზიტივისტური თეზის, რომ მოდი დავმიჩნოთ ერთმანეთთან და ჰარდ სამართალი და დავმიჩნოთ სოციდან დანარჩენი მორალური და პოლიტიკური ღირებულებები და კონსტიტუციური სამართლის კონსტიტუციური არგუმენტაციის და ინტერპრეტაციის ნაწილში ამას თავად პოზიტივისტებიც აღიარებენ, რომ შესაძლოა გააქვს უფლებები იქ
შეუძლებელია რომ მორალურ ძალებს აცდე. ანუ ყველა საიმაჩობს ახლა ცოცხალი პოზიტივისტებისგან რაზე უფრო დიდი პოზიტივისტი არ არსებობს ამ სამყაროში, იგივე უწევია თავის ასე თქვა. Democrația და დემოკრატიული ლეგიტიმურობა ის კი არ არის რომ ჩვენ ეხლა ვხდებით კეთს უკრით რაღაცას და ჩვენი საერთონების ჯამი ან დემოკრატია არ არის ჩვენი საერთონების ჯამი არამედ დემოკრატია არის იმ დისკუსიის ღირებულება რა დისკუსიაშიც მიიღება გადაწყვეტილება ეს ნიშნავს იმას რომ აქტორი ინდივიდი როგორც აქტორი თქვა ინსტიტუტი როგორც აქტორი შემოდის დემოკრატიულ პროცესში და ის არის ჩართული გადაწყვეტილების მიღების სხვადასხვა ეტაპზე. Და საკონსტიტუციო სასამართლოს ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც დელიბერაციული დემოკრატიის ერთ-ერთი აქტორი, რომელიც შემოდის ამ დისკუსიაში და ზოგიერთ შემთხვევაში დელიბერაციული დემოკრატია რა არის? აქ ჩვენ ვერ იტყვი საბოლოო სიტყვა ვის ეკუთვნის, ხან ვის ეკუთვნის, ხან ვის ეკუთვნის. Და შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში საბოლოო სიტყვა ეკუთვნოდეს საკონსტიტუციო სასამართლოს, რომელიც ვთქვათ, კონკრეტული ინიციატივაზე საბოლოო ვერდიქტს გამოიტანს. Ну, ინიციატივაზე, რომელიც გაივლის საჯარო დისკუსიას, რომელიც გაივლის საპარლამენტო განხილვას, რომელიც გაივლის სასამართლო განხილვას და უკვე აი საბოლოო ლეგიტიმურობა ასახულია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში. Არის ეს ნორმა კონსტიტუციური, ანუ ამ შემთხვევაში ესე იგი სინონიმად გამოიყენებ ლეგიტიმური თუ არ არის კონსტიტუციური, ანუ არ არის ლეგიტიმური, ხო? შესაბამისად, ანუ საბოლოო ნორმის ლეგიტიმურობა იბადება პროცესში. Da, am procesii monacilor sa constituție, sa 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 am guarat, mea că dată și eu cam atebi, ზედაპირულ შეიძლება შეკამათებად ჩანდეს რომ თავისთავად დემოკრატიის რესურსები არ გამორიცხავს საკონსტიტუციო სასამართლოს არსებობას და მის მიერ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებას. Მე აქ უბრალოდ ცოტა გავამკვეთრე. ხო, მე ამიტომ თქვი ერთი შეხედვით. Უფრო ადვილად ყოფილიყო გასაგები. ხო, ანუ რა თქმა უნდა, რაც შეგვი, ანუ ეს ამ დიალოგურ პროცესში ვითარდება ხოლმე და ამიტომ გავუსვი ჩემი სიტყვის ბოლოს ხაზი იმასაც, რომ
აქ არის დამოკიდებული როგორი უმრავლესობები ყავს. ხო, ანუ თუ ყავს მაგალითად ისეთი საკანონმდებლო ორგანოები, რომლებიც მართლა იმუშავებს განჩის სცენარი მიმართულდა, რომელსაც უფლების კულტურა აქვს რა თქმა უნდა, რომელიც ცდილობს, რომ თავისი განჩა დაათვისოს უფლების კულტურას. აი, ვალდრონი ახსენეს და მისი მთავარი, ასე ვთქვათ, არგუმენტი არის ის, რომ პირიქითო მორალურ საკითხებში მსჯელობაო უფრო ასე ვთქვათ დელიბერაციული ორგანოების და ხალხის მიერ წარმომადგენლობითი ორგანოების საქმეა, ვიდრე ელიტისტი მოსამართლეების. ანუ ეხლა რამდენად არის ამაში ლოგიკა, ეს ცალკე ნახევრი საგანია, მაგრამ ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება თუ ინსტიტუტებს შორის ისეთ სამუშაო ვითარება ჩამოყალიბდა, რომ მათ თავი მიაჩნიათ, რომ ჩვენ რაღაც ერთიანი პროექტი გვაქვს და ერთმანეთთან დაპირისპირებული კი არ ვართ, პირიქით რაღაც ერთიანი პროექტი გვაქვს. აიგივე კანადური მაგალითი ამას პოზიტიური კონსტიტუციონალიზმი. ხო, ანუ კანადური მაგალითი ამას აჩვენებს, რომ ჩამოყალიბდა რაღაც ესეთი მუშა სიტუაცია, ხო? ის კი არა ერთი შემთხვევაც იყო, როდესაც აი დიალოგი სადაც განმარტებული აქვს თავის საქმეში, ეს არის ბრენდი ალბერტის ალბერტას ძინავდე. იქ მოსამართლე იაკობიჩი კანადის უზენაეს სასამართლოსი, ანუ განმარტავს ამას პირდაპირ ამახვილებს ყურადღებას იმას, რომ საკანონმდებლო ხელისუფლება ამ შემთხვევაში საქმეს რო განიხილავდა და ესახებოდა ალბერტას პროვინციულ ლეგისლატურას, რომელიც ეხებოდა აი ამ ჰომოსექსუალებთან დაკავშირებულ რაღაც მნიშვნელოვან საკანონმდებლო რეგულაციას. ისინი ვერ მივიდნენ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებამდე და იმათი მსჯელობიდან თანდა, რომ ისინი ამბობდნენ, რომ მოდი დაველოდოთ რა სიტყვის კანადის უზენაეს სასამართლო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იქნებ დაგვეხმაროს. აი ასეთი სიგნალები როდესაც არსებობს, ხო, ამ ორ ასე ვთქვათ კვებების შემთხვევაში, როდესაც პირდაპირ კითხა, რომ აქვს თუ არა მე სესესის უფლება, ხო, თუნდაც ეგ მოდელი რომელიც ამ შემთხვევაში არსებობს, ან როდესაც ასეთი პარტნერშიპ მოდელი არსებობს, შეიძლება რომ ამ შემთხვევაში მუშაობს, ხო, მაგრამ ანუ ესეც ამ შემთხვევაში ინსტიტუტ გარკვეული ინსტიტუციური კულტურის ჩამოყალიბებას გულისხმობს, ხო? ანუ ეს მაგ ფიქრობ, რომ აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი, რასაც ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ თანამედროვე კონსტიტუციური მომსაჯულების განხორციელებისას, ეს არის რა არის თანამედროვე გაგება სახელმწიფოსი და როგორ ვიგებთ ჩვენ თვითონ სახელმწიფოს. ვიგებთ, ვთქვათ, ისე როგორც ხედავდნენ სახელმწიფოს პრაქტიკულად 30 წლის წინ, თუ გვაქვს ახლებური გაგება, რომელიც ძირითად მიზნად, ანუ კონტრაქტად განიხილავთ ისევ სახელმწიფოს და ეს კონტრაქტი არის ხელისუფლებას ამოქალაქეებს შორის თუ მოქალაქეებს შორის. ეს არის საკვანძო საკითხი. მე მაინც მომხრევარი ვისაო, ვთქვათ, რომ ეს კონტრაქტი ჩვენ შორის არის მოქალაქეებს შორის და ხელისუფლება უბრალოდ ამ კონტრაქტს ყოველ 4 წელიწადში ან 5 წელიწადში უერთდება ხოლმე. ანუ ეს პირები, ჩვენგან წამოსული ადამიანები იწყებენ განხორციელებას. ანუ ჩვენ უნდა განვიხილოთ კონსტიტუცია როგორც კონტრაქტი ჩვენსა და ხელისუფლებაში. ჩვენ უნდა განვიხილოთ კონტრაქტი როგორც ჩვენ შორის არსებული უთეთოების უწესებელი აქტი. თუ კი ამ კუთხით შევხედავთ ამ ყველაფერს, მაშინ უპირველესად სასამართლოს ფუნქციას ბუნებრივია უნდა მივაკუთვნოთ ადამიანის უფლებების დაცვა და ისაკითხებ, რომლებზეც დავით ჩვენ საუბრობდი და ვახტი საუბრობდა, რომ საკუთო სამართლო უნდა იყოს პირველში პოლიტიკური პროცესების მონაწილე და მომწესრიგებელი, პირველში უნდა იყოს ადამიანის უფლება და დაცვაზე ორიენტირებული ინსტიტუცია. ამ შემთხვევაში ვფიქრობ უპირატესობა სწორედ თანამედროვე გაგებით მეორეს უნდა მიაჩნდეს, რომ სასამართლო გამგზავნეს ადგანან, დაიწყეს პოლიტიკური პროცესებიდან და მიდიან ამისკენ, ხო? რომ ეს პროცესი იქნება შეუქცევადი. და პირიქით კომანდას აღვთავაზებთ. მე ვფიქრობ, პირიქით დაიწყოს სასამართლო თავის ფუნქციონირება და ყოფილიყო არბიტრი, თუნდაც ხელისუფლების თულებს შორის ყოფილიყო, ეს ვთქვათ, აუზო ამერიკის მაგალითზე. და ყოფილიყო, ესე ვთქვათ, შუამავალი, ყოფილიყო არბიტრი აღმასრულებელ და მათ შორის აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას შორის და გზას ადგას და ეს გზა არის უფრო და უფრო წავიდეს ადამიანის უფლების დამცველ ინსტიტუციისკენ. ეს აბსოლუტურ პრიმატი ვერ ექნება ვერც ერთს, იმიტომ რომ ორივე არის ერთმანეთთან დაკავშირებული და ისტორიულადაც ხა ევროპაში რის გამო შეიქმნა საკონსტიტუციო სასამართლოები, გერმანიის მაგალითს თუ გადავხედავთ, პირველ რიგში იმიტომ შეიქმნა, რომ ადამიანის უფლებები ყოფილიყო დაცული, მაგრამ მათ ასევე კარგად ესმოდათ, რომ მხოლოდ ადამიანის უფლებების თავით, ანუ აი ამ უფლებების არსებობით ეფექტური დაცვა ვერ მოხდება, ამიტომ არის ინსტიტუციონალური ნაწილი. შევაჯამე რაც მინდა მეტყვი. ანუ გზა, რომელზეც ეს ვთქვათ განვითარება დგას თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოების და მე რა ხარ არ შეხედავთ ამის ენერგია, თუნდაც საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს განმარტება
მეორე თავის პრიმატთან მიმართებაში კონსტიტუციის დანარჩენ თავებთან. Ანუ გარდაუვალ ეს და ის არის სასამართლოს და გარდაუვალ ეს უნდა იყოს მისი ძირი ფუნქცია მესმის. ხა ჩვენ აი საქართველოს გვაჩვენებს ძალიან კარგი განვითარებადი დემოკრატიის ქვეყნებს ძალიან კარგი მაგალითი. რატომ არ არის რატომ არ მიდიან სასამართლოში თქვა ორი შემთხვევა აქვს უმერაც მახსენდება შეიძლება არც ერთი იყოს პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ცნობაზე იყოს არჩევნები ორი არჩევნი ესეთი მახსოვს და მეორე ხო მეორე იყო აჭარა რომელიც თვითონ აჭარის უმაღლესმა საბჭომ მიიღო აქტი რომელიც ძალიან გეუსამართლობელია ხო ესე იყო და გავა ან ეს ამორიც მეტი მაკლოზმი არ მახსენდება აი კიდე იყო არჩევნებზე იყო ისევ კიდე ერთი როცა მთლიანად საქართველოს 23 არჩევნებზე კი ბატონო ეგ ეგ სამი შემთხვევა შეიძლება გავხსენოთ ხო რატომ არ გაცხადოთ იმიტომ როდესაც ახალი პოლიტიკური ძალა მოდის და უფრთხის რა ესე ვთქვათ თავად საქართველოს სამოცი სასამართლოს უფრთხის პოლიტიკურ ძალას და არაპოპულარულ გადაწყვეტილებებს ახლა აი თქვენ ვახსენეთ მიწის შესახებ კანონს ახლა ეს არ არის პირველი შემთხვევა სხვათაშორის და საქართველოს სასამართლო უფრთხეში მიაყენა საქართველოს საკანონმდებლო ორგანომ და აღმასრულებელმა ხელისუფლებამ 2007 წელს 8 წელს 2007 წელს მაისში როდესაც სასამართლო საკონსტიტუციო გაუქმა მეწარმეთა შესახებ კანონის ეხახსენებული ნორმა და ერთ კვირაში ზუსტად ერთ კვირის თავზე საქართველოს პრეზიდენტმა სიტყვა შეცვლილი რედაქციით წარადგინა იგივე საკანონმდებლო ცნობა პარლამენტში და პარლამენტმა მიიღო. ამის შემდეგ კვლავ შევიდა საჩვენებელი საკონსტიტუციო სასამართლოში და პარლამენტმა ისე ერთი სიტყვა შეცვალა რომ აზრს შეცვლა ნორმაში და სასამართლოს როლის ახალი ნორმა და სასამართლომ უარეთქო საჩვენებელი დაშურობაზე და კიდევ ხელახლა გახდა საჭიროება საჩვენებელი შეტანის. ანუ როცა ესეთ უცხოში მიყენება ხდება საკონსტიტუციო სასამართლოში, უკვე გჯობა უნდა დაიწყოს იმაზე, თავად როგორ უნდა დაიწყოს სასამართლო საკუთარი გადაწყვეტილებები. ეს არის მეფუძო გრამადელი საკონსტიტუციო სასამართლოს საქართველოს საკონსტიტუციო გამოწვევა. როგორ უნდა უზრუნველყოს მას საკუთარი გადაწყვეტილებების დაცვა, რასაც ჯერ ვერ ახერხებ და ამაზე არ ფიქრობს და ამჯერებს. და ეს უნდა იყოს მეფუძო გრამადელი დისკუსიის ერთ-ერთი ყველაზე შემაჩერებელი ნაწილი, რომ ეს საბოლოო ჯამში უფრო ნაკლებად ერთოსთვის კონტროლს. ამიტომ რომ შეშეფოში თავად საერთო სასამართლოები იღებენ თავის თავზე ფუნქციას, რომ კონსტიტუციური განმარტება მისცენ კონკრეტულ ნორმებს. და ამ შეიძლება აცდენ ხოლმე საკონსტიტუციო სასამართლოს კაპიტას სრული ორჯერ. რანს, რაღაც ნეგატ ერთ სივრცეში და ერთმანეთთან შესაწყობაში ფუნქციების შესაძლებლობა კანონმდებლობით ცნობილია. მე პაგასუსაურობის შეხედავით და მათ პოზიცია ცოტა განსხვავებული მაქვს მე ვფიქრობ დიახ საერთო სასამართლოებმა უნდა მოახდინონ მათ შორის ნორმატიული აქტების კონსტიტუციური განმარტების ძიება თუნდაც საკუთარი ინტერპრეტაცია და ამაში პროგრესს ხედავ რადგანაც მათ მიერ მიღებული აქტების შინაარსი ინდივიდუალური ან მის მიერ დაკეთებული კონსტიტუციური განმარტება იქნება ინდივიდუალური შინაარსის კონკრეტული თუნდაც საქმის განხორციელება და ეს ვერდან ფიქრებს მის საპორტო განმარტებას ესეთი განმარტება საყოველთაო სახით ჩამოყალიბდება ანუ ზენაის სასამართლოს დატოვებს ამაც ძალაში და საქმე მაშინ რომ სტადიარი რომ ყველა ქვეყნის ტაქსის მომავალში სავალდებულო იქნება ეს განმარტება ხო? ზუსტად მაგათ თუ თაისის საქალაქო სამართლო გარკეთა კონსტიტუციის განმარტება ან ნორმატიული აქტი და მიიღო გადაწყვეტილება. მსგავსი და დარჩეს გარკვეულ ძალაში რომ არ გასაჩინდა. აქ პრობლემა არ არის არანაირი. იქ კარგი. აიო გაკეთა აპელაცია. აქაც არ არის პრობლემა, იმიტომ ეს არ არის ყოველთვის სავალდებული. თუკი უზენაესმა იგივე დატოვა ძალაში ეს და ეს საკითხი შემდეგ ეს კანონი გასაჩინდა საკონსტიტუციო სასამართლოში, აი აქ უკვე საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა მიიჩნიოს ეს როგორც ნორმის არსებული განმარტება და შეუძლია ახლებურად განმარტოს კონსტიტუციასთან მიმართებაში უკვე გიორგის ხოლმე მგონი ჩემსა და ჩემს პერსპექტივაში ის არის რომ მე მიმაჩნია რომ ამ შემთხვევაში ზოგიერთ შემთხვევაში საერთო სასამართლომ უბრალოდ თავად კონსტიტუციის ნორმებს განმარტავენ და არა იმ კანონებს ანუ ეგეთი შემთხვევაში კი არა უშუალოდ ხო? ხო? ანუ მაგალითი მოგიყვანთ ანუ ერთი ეგ ამეუბნება იმ გადაწყვეტილებაში შეიძლება მაგდები არავის არ უფიქრიო, მაგრამ
ერთ გადაწყვეტილება არსებობს, რომელიც გამიგონებს ლიდერზე. Რომელიც უბრალოდ ამბობს, ადგენს შრომის კოდექსის 37 მუხლის მიმართებაში 29 მუხლის შინაარსს. Ანუ თავად მისაგებია ძლიერ რამდენად 37 როგორ უნდა განიმარტოს. Არამედ ადგენს ჯერ 37 მუხლის შინაარსს ამ კონტექსტში და შემდეგ გადადის და ადგენს რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება განმარტების თვალსაზრისით არაკონსტიტუციურია. Რაც ჩემი წარმოთქმით საქართველოს უზენაესმა სასამართლომ ამ შემთხვევაში შემისათვის შეაფასა ინდივიდუალური აქტის საპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში გამოყენებული დასამუშავებლობა იყო თუ არა კონსტიტუციური. თუ ესაა, რადგანაც ინდივიდუალურ აღზევებს საუბარი ამ სასამართლო გადაწყვეტილებას ინდივიდუალური აქტი, აქედან გამომდინარე სწორია, დიახაც უზენაესმა სასამართლომ შეუძლია თქვას, რომ სხვა კონდიგომი სასამართლოს გადაწყვეტილება იყო არა კონსტიტუციური. ეს არის ინდივიდუალური. და 37 მუხლის განმარტების საფუძველზე რო ამბობს მაგას, რომ არის კონსტიტუციური. მაგრამ კონსტიტუცია უნდა განმარტოს უზენაესმა სასამართლომ, რომ თქვას, რომ ინდივიდუალური აქტი მასთან მიმართებაში არა კონსტიტუციური და მასში პრობლემა არ არის. მაგრამ თუ კი 37 მუხს ან იგივე საქმეზე 37 მუხზე იქნება გამოყენება და მიეთითება სხვა დრო სასამართლო ორგანოში 37 მუხლი უნდა განიმარტოს 37 მუხთან შესაბამისობაში და ამ შემთხვევაში 37 მუხლის განმარტება იქნება კონსტიტუციასთან შემოსაბამობაში და ვინმე 37 მუხს სწორედ ამიტომ გაასაჩივრებს საკონცესო სასამართლოში, საკონცესო სასამართლომ 37 მუხლის შინაარსს უნდა განმარტოს ზუსტად ისე, როგორც განმარტა უზენაესმა სასამართლომ და შეაფასოს შესაბამისობა რა 37 მუხსის განმარტება. ეგ არის ჩვენთან პრობლემა. ხო და ვეღარ გავიგეთ. ჩვენ რა მესამე მუხსები არა და მესამე ზოინზე თავი პატრიციონა ადამიანმა, ხო? ადგა და სისხლისამართლის კოდექსის მესამე მუხლი განმარტა მარტა და გააოცო მის შინაარსს. ეს არ არის საკონცესო სასამართლოს საქმე, ხო? ეს უნდა გააკეთო საერთო სასამართლოებმა, თუმცა განემარტა 22 მუხლის მეხუთე განმარტებაში საერთო სასამართლოებს მესამე მუხლი და ერთხელ ისაა თქვა ბატონმა ბესოსოვიძემ, ხოლო საკონსტიტუციოს უნდა შეეფასებინა ეს მესამე მუხლის განმარტება, ნამდვილად შეესაბამება თუ არა 22 მუხლის მეხუთე მუხლს და თუ არ ჩანდა რომ არ შეესაბამება გაეუქმები. ანუ განმარტების კონტროლი და სავალდებულო ქარტლების დადგენა. ამ გარდა პრობლემას გადაჭრიდა რეალური კონტროლი. არა, გორი და კონტროლი. არის ძნაფი არავარ, ხო? მე ისაგეს კეთახვებით რომ რეალური კონტროლი რო არსებობდეს, არ არის. თუნდაც იმის აღწერა როგორ რომ სამომდებულო იყოს განმარტების ნაწილი და არ ჭირდებოდეს სამკონტროლო გამო. ასევე მაგას შესახვევით და კიდე ხარვეზები არასამომს უფრო ამბობდი გონია რომ ბავშვებში კარგი სოჩი ხერხი კანონი გაუქმოს მარტო იმიტომ რომ თქვა ნიშნავს არაკონსტიტუციური არის უზენაესი სასამართლოს განმარტება. ეს როგორც მოხდა აქვს იტალიის სასამართლოს ეს პრაქტიკა მსგავსი. ამ შემთხვევაში საკონი ბევრი მოწინააღმდეგე გეყავს როგორც მოხდოს. ერთი იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლო აუქმებს კანონის შინაარსის გამო რომელიც კანონდებულმა იგულისხმაში და საკონათო ჩაერა იმიტომ რომ თქვა სასამართლოს ამ დაასწორი პრაქტიკა. ამ შემთხვევაში მიჩნევა, რომ რადგანაც იტალიის საკონსტიტუციო სასამართლოს და თითქმის ისე პრემიერობა იმ ნაწილში რომ დადგინოს კანონის კონსტიტუციის შინაარსის გამო, ცდება მის ფარგლებს. ანუ ამ შემთხვევაში ზოგადად ესეთი პრაქტიკა ან პოზიტიურ სამართლებრივ ჯგუფში ხედავთ, შეიძლება იყოს არასწორი. იმიტომ რომ სასამართლო ცდება მის ფარგლებს, როგორც ხდება ვიტანარის შემთხვევაში. კი, მაგრამ რატო ეს დაგეთახსნებით გიპასუხეთ, ეხლა თუ რამე სხვა კითხვა მექნება, შემდეგ ის ამონებით კიდე მიუგვნებით. პირველი, იმიტომ რომ ნორმა შემფარდებელი არის ერთადერთი პირი, რომელსაც შეუძლია კანონი განმარტოს. პარლამენტმა ჩვენთან არ აქვს ის სამართლის სისტემა, როდესაც პარლამენტი სავალდებულო განმარტებებს აკეთებს კანონს, ან უფრო შესაძლებელია. საქართველოში
parametru canons miigres, mașin daigulis vesno daimatos mere sasamartlo. Parametru vedar ganmatavs magas. Kha gushindeli justitsis umapres sabchos skoma gvasusda sami parametri, romits iniciatorebi lobirebda sabchos sasamartlos sakhs kavitsulebze, izato chven es aligulis khmia. Sasamartlos chven ese taukhitseto. An ega arar chven. Shesebamisat rotsa sasamartlo norma shepardebeli canons ganmatavs ის იგულისხმება მის შინაარსში და სხვას პარლამენტმა რაც უნდა აღწიოს მის ამბიგულისხმიაო მის შინაარსის არ არის. ამიტომ მე როცა საუბრობ რომ ჩვენ კანონს ესე გვწერია ხო არაპირდაპირ მაგრამ საკუთოს უბრალოდ არასწორად გაიგო სასამართლო ჩემს აზრით ორი გვწერია სასამართლო მხედველობაში იღებს ნორმის არამარტო სიტყვას ის ჩანაწეს არამედ მის მასში გამოცემულ ნამდვილ აზრსა და ებულ პრაქტიკას ხო? ანუ საკუთო სასამართლო უნდა შეხედოს უზენაესმა სასამართლომ თუ განმარტება გააკეთა კანონი. ის ყველა ინსტანციაში უკვე სავალდებულო ძალას იცეს ხო? განსაკუთრებით კერძო სამართალში გვიწერია რომ თუკი მოსამართლე არ ეთანხმებაო, უნდა დაასაბუთოს რატოერთანხმება უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება ჩამოყალიბებულ პრაქტიკას. ამ ის უკვე ნორმის შინაარსია. ყველა იმის შინაარსით ხელმძღვანელობს ის ნორმიდან და რაც არ უნდა და როცა საკუთო სასამართლო იწખેს ამ ნორმის ახალი განმარტების ძიებას კანონქვეყნის საკანონმდებლო აქტის ახალ განმარტებას ეს ვერცვლის ადამიანის უფლებებს არაფერს არ უშვება. სასამართლო საერთოდ მაინც ისე იხილავს, როგორც მანამდე იხილავდა, ხო, ეს რჩება, ანუ აღშტული ყვა წეხან, ფუჭად ესე ვქვა, სულად და ხმამ დაღადებულისა რა, ეგრე რჩება სამოცხოვრს გადაწყვეტილება. აი, ამიტომ თვლი იმას და თუ არ მოდი სამდეგობაში, მეტად თქვენასაც მე მგონი აფუძნებდი თქვენს მოსაზრებას, ეს იყო რომ პარლამენტმა უნდა ჩადოს ნორმაში აზრი. არტალია პარლამენტი ნორმაში საკანონმდებლო ორგანო ნორმაში აზრდებს, მაგრამ მის ნამდვილ აზრს ეს ის კანონი შეფა ნორმა შეფარდების პროცესში. სასამართლო აქვს ისტორიას ყურადღებას და ისტორიის კვლევის საფუძველზე მას შეუძლია გაიგოს რა იყო საკუთრების ნება. კი, მაგრამ საკოციო მარათქო, ეს სწორად ამას ხო, ეს მაგრამ საერთო სასამართლო. თუ კი საერთო სასამართლო ისე გაიგო, თუნდაც არასწორად გაიგო კანონმდებლის ნება, საერთო სასამართლო თუ კი არასწორად გაიგო თუნდაც კანონმდებლის ნება, საკოციო სასამართლო უნდა იხმძლოს ამ არასწორად გაგებული ნების შესაბამისად. თუმცა აქ არის კიდე ერთი საკითხი, ამდენი პოზიტივიზმია და მე რატო მარგინალური ამბები დამსვენებია ხან დემოკრატიის ხა სოციოლოგიური ისიც არის ხო ან აღქმა ამ ყველაფრის და რა პრინციპში რა არის სამართალი ხო სამართალი არის ის არა ის რა წერია ფურცელზე არამედ ის რაც მოქმედებს რეალურად ანუ ნორმის შინაარსი არის მისი ინტერპრეტაცია და არა პარლამენტარის მიერ მასში ჩადებული აზრი ხო რა თქმა უნდა ეს ეთქვეშ არაყენებს იმას რომ ეს ეთქვეშ ეთქვეშ ეს რამდენად სამართლიანია უსაუბრო სხვა ამბავია საბოლოო შედეგი მაგრამ ეთქვეშ არაყენებს იგივე ისტორიული განმარტების მეთოდებს და ასე შემდეგ ანუ რა თქმა უნდა ისტორიული განმარტების მეთოდი შესაძლებელია და მოსამზადებელი მასალების ანალიზით შესაძლებელია მაგრამ აი ამ ყველაფრის შემდეგ და ამ მეთოდების გამოყენების შემდეგ რაც ესე რა პრაქტიკა ჩამოყალიბდება სწორედ ის არის კანონი და თუნდაც ხო ახსოვს რაღაცა განმარტების მეთოდები კონტრა ლეგემ ხო ეგრეთ წოდებული ანუ რაც შინაარსის საპირისპირო განმარტებას ნიშნავს ესეთი რაღაცა შესაძლებელია ამგვარად კანონის შინაარსი არის ის შინაარსი რომელიც რეალურად მოქმედებს და რომელიც რეალურად გამოიყენება და არა ის შესაძლებლობები რაც შეიძლება წარმოგიდგენთ რა ენა თავისთავად არც ისე ესე თქვა საკმაოდ ხისტი წარმონაქმნია ანუ მისი მრავალგვარი წაკითხვა შეიძლება მრავალგვარად წავიკითხოთ ერთად იგივე თქვა ფრაზა. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება მით უმეტეს კანონმდებლობასთან მიმართებაში, ასე რომ ალბათ ვერ გავექსებით იმას, რომ გარკვეული მნიშვნელობა ჩვენ უნდა მივანიჭოთ პრაქტიკას, სამართლო გამოყენების პრაქტიკას. ეს დავამატებდი რადგან სიტყვა მოიტანა, უბრალოდ განმარტების კოლეგებს იმიტომ არსებობს რომ რას რა წონა მივანიჭოთ მოსამართლებმა რა თქმა უნდა რას რა წონა უნდა მიანიჭოს მოსამართლემ მისი გადასაწყვეტია აირჩევს ის მეტად ორიენტირად ტექსტს და აირჩევს ისტორიას და ნებას მეტად რაღაც მიმდინარეობას ორიენტირს გამოკვეთს შეუძლია რომ ამის საწინააღმდეგო აირჩიოს მოქმედებაში სამართალი და როგორ ვითარდება ეს დღეს და როგორ გვესმის ეს აი, ამ და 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 ამ და
სავარაუდოდ გულისხმობდა იმას, რომ როდესაც სასამართლოს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დონის კონსტიტუციური განმარტების ფარგლებში გააზრინოს, მაგრამ ამას არ აკეთებს, ამის ნაცვლად ნორმას აუქმებს. ანუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუმცა ამის შესაძლებლობა აქვს, რომ ნორმა კი არ გააუქმოს, არამედ მისი კონსტიტუციური განმარტების ფარგლები გააზრინოს, ეს ასე უნდა გააკეთოს. მაგრამ იგივე ჩვენი მოსამართლეები, როდესაც საუბრობდნენ, ხო აი ჩვენ სისტემაში, როდესაც არ არსებობს კონკრეტული გადაწყვეტილებების კონტროლის მექანიზმი, სადაც შეიძლება რეალურად აღსრულება გაუკეთო შენს მიერვე დადგენილ ფარგლებს, ამ შემთხვევაში იძულებული ხდები იმისთვის, რომ მინიმალური შესაძლებლობა თუ არსებობს, განსაკუთრებით პრაქტიკიდან ამის მტკიცებულება თუ გააქვს, რომ ნორმის არაკონსტიტუციურად განმარტება ხდება, მაშინ სხვაზე არჩება გარდა იმისა, რომ ნორმა გააუქმოს. ეპიდოპირიქით, თუ კი ერთხელაც კი ამ მემანახებს ახალი, თუ კი ნორმა უკვე განმარტებული, ნორმა ზოგადად საკუთო სასამართლომ უნდა განმარტოს იმ ფარგლებში, რომ გაიგოს რა როგორ მარტავს, შეაფასოს იმ ფარგლებში, როგორ მარტავს და საერთო სასამართლო. თვითონ როგორც კი დაიწყებს სადაო აქტის განმარტების მოწოდებას, იქ უკვე ეს ცდება საკუთარ. თვითონ არა, არა, თუ აქტი ცებულება იმისა, რომ არა კონსტიტუციურად განმარტება. გიორგი, შევაჯამეთ თქვენ დისკუსიას, რომ რამდენად საზოგადო მიადევნა თვალი არ ვიცი, მე მგონი ერთ-ერთი პოზიციაში სწავლობა ის არის, რომ გიორგის მოსაზრებით განმარტების საფუძველი საკონსტიტუციო სასამართლოსთვის უნდა იყოს პრაქტიკა. ან მაგას ვარ, ამიტომ მე მგონია, რომ ერთი და იგივე მოსაზრება გაქვთ რეალურად და ამიტომ საკამათოა. მე მგონი გადაწყვეტა აქვს სხვანაირი, ანუ გიორგის მეტნია, რომ როგორც თათოს მეტნია, რომ თუ საშუალებაა, რომ ამ ნორმას კონსტიტუციური განმარტება მისცეს სასამართლო, მე გარანტია დაკარგოს. მაგრამ დათო ამავე დროს აღიარე. კონსტიტუციური განმარტების გზებს ნორმების და პირიქით განმარტებას არ ეწეოდნენ ხოლმე. შემდეგ საკონსტიტუციო სასამართლოს კარგი იქნება, რომ პრაქტიკას აძლევდეს და ანიჭებდეს სათანადო მნიშვნელობას, იმიტომ რომ არ მივიღოთ შედეგად აღრევა სული უფლებების და გაუგებრობა და აღრევა და სოდომი და გომორი არ მივიღოთ. სამართლებრივი უსაფრთხოების საკითხის დადგება მათ შემთხვევაში. ესა მარიამ შევიდა ანუ იქ უკუდარი საქმეში იყო განსხვავებული არის საერთოდ მოსამართლეებს ორი არა მე რომ მოსამართლე ორი თამბა მე რომ მოსამართლე ანუ მოსამართლეს წერს რომ თუ ნორმა იძლება არა კონსტიტუციურად განმარტების საშუალებას ეს უკვე იმ ნორმის პრობლემაა და აი მაგაზე რა არის ხაჭო ანუ უკვე განჭრეტადობდნენ და სხვადასხვა რამებია გამოდიან ესე იგი ეს ნორმა უკვე პრობლემური ნორმაა და ამ საფუძვლზე შეიძლება გაუქმო ან მე რეზულტატ მაგას გული მაგას ამბობდი რეზულტატ მომდენ ამ სისტემაში არის ძალიან მაგრი ფაქტორი ეს არ არის ესეთი რთული ჩემს აზრით რასაც ვამბობ რომ ჩება ვერ გადმოუცემ სწორად ვისაც აკითხული და ეს გადაწყვეტილება რომელსაც ვახსენებ და შეეხებოდა სისხლის სამართლის კოდექსის მესამე მუხლის ეს არის თავისი წერილი ხო კონსტიტუციურობას საკითხი კი ძალიან მარტივად საერთო სასამართლოებმა მაგალითად ინსტიტუტი როგორიც არის პირობითი მჟავე მიჩნიეს რომ არ არის საჯერის ნაწილი და მეც ესე ვთქვი პირობითი მჟავე არ არის საჯერი ხომ იცის სამართალიში ვერკვევი ცოტას მაინც ყოველს გესმის რომ საჯერი არ არის პირობითი მჟავე მაგრამ არის პასუხისმგებლობა ამაზე დავხდები ხო რაღაც პასუხისმგებლობის სახე არის როგორც კი საკუთრივად დაიწყო მსჯელობა, საჯელი, რადგანაც უფრო ვიწრო იყო ვიდრე პასუხისმგებლობა და მხოლოდ საჯელს აძლევდა შენამსუბუქებელზე უკუძავას კანონი. ამიტომ საკუთრივად სასამართლომ ნაცვლად იმისა, რომ ეთქვა, რომ ეს საჯელი როწერია, მარტო აქ ეს უკვე არ გვევს ხვის უფლებას და გავაუქმოთ, ეს კი არ თქვა. თქვა, რომ ჩვენ შეგვიძლია საჯელი უფრო ცხრად გავმარტოთო და პირობითი მჟავრით შევიყვანოთ შიგნით. ეხლა რა მოხდა ამით? რეალურად გამოვიდა რომ პირს უთხრეს ვისაც პირობითი მჟავე ქონდა დანიშნული რომ შენო მართალი იყავი თავის დროზე და სასამართლო არასწორად მოგექცეო მაგრამ სასამართლო პრაქტიკა საერთო სასამართლოში არ შეიცვალა დღესაც იგივე кейსი რომ დადგეს საერთო სასამართლო იყენებს საკუთარ უზენაეს სასამართლოს განმარტებას და არა საკონსტიტუციოს ანუ საკუთო სასამართლო როგორც უფლება დაცვის მექანიზმი აღმოჩნდა აბსოლუტურად არაფრის მაგნისი რა
ამიტომ ვიძახი რომ საკუთო სასამართლოს ფუნქცია კონსტიტუციის განმარტება, საერთო სასამართლოსი ჩვეულებრივი მომცრო. ან როგორც არ უნდა დაუფას ასეთ ვარიანტში საკუთო სასამართლო, ეხლა მე ამას თუნდაც ნორმა იკითხებოდეს აბსოლუტურად კონსტიტუციურად და საერთო სასამართლო განმარტა არაკონსტიტუციურად, ის არაკონსტიტუციური განმარტებით უნდა ეხმარებოდეს საერთო სასამართლოს, საკუთო სასამართლო და გააუქმოს ის ნორმა. იმიტომ რომ როგორც კი სიტყვის ეს ნორმა კონსტიტუციურია, მაგრამ ის მარტავს არაკონსტიტუციურად, მაშინ გადავიდეთ პირდაპირ რეალურ კონტროლზე და იქნება კარგი. თუ არ აქვს რეალური კონტროლი, უნდა გააუქმოს აუცილებლად და უნდა თქვას რა თვალთ. მისი განმარტებაც რო არის არაკონსტიტუციური. თვითონ გახდეთ ინიციატორები და დაიწყოთ ძებნა სავარაუდო დაზარალებულების. ჩვენ ახლა ვახუშტი პროადიგლე 39 მუხლი ქონდა გასაჩერებული, ხო, რომელიც პენმა განიხილა ცხან ახსენა 63 შეხედულ კანონის სუბიექტთან მიმართებით. ეს იდეები ჩვენ გვებადებოდა ჯერ კიდევ როცა თქვენზე პატარებს ვიყავით, იქა მე პირველ კურსზე ვიყავი, როცა ეს იდეა გამიჩნდა და მოახერხე მე რაღაც ეტაპზე რეალიზება დავწერეთ სარჩელი და გავაუკვე. ანუ ეს იდეები, რომელიც თქვენში ჩნდება და როგორც კანონები არ მოგწონთ, არ დაივიწყოთ ხალხო არასოდეს. ეცადეთ რომ ყოველთვის მოიწითხოთ, იქნებ ვინმე იპოვოთ, ვისაც ეს უკვე შეეხო და გაასაჩუქრა. მიწის ნორმა, რომელიც გაუკვა ხო საკონსტიტუციო. ჯერ კიდე სტუდენტი არ ვიყავი, როცა მაშინ ფიქრობდით, რომ ეს გასაუფებელი იყო და 13 წელი დაჭირა, 12 წელი რომ მოუსულიყავით და გამეუფებინა. არის დაგთემებია ძალიან იგივე მაგათაც საგადასახადო რეჟიმი რელიგიური უმცირესობებისთვის არის პრობლემური საკითხი საუბრობთ გუშინაც საკმაოდ ეწერება ეს ადამიანებს ამერიკელ საუბრობთ იგივე თქვა აი საკუთო საზოგადოების სახელ კანონში თუნდაც ის ნორმები რომლებიც შეჩერებას იწვევს ახსულების სამართლის ნაწილში და არა გადასინჯვა საკმის ბევრი ესეთი თემებია რომელიც შეიძლება თავად თქვენს გახდეთ ინიციატორები და გაასაჩუქროთ რა ესე რომ თუ კი ამ ყოველ გიმჯერებს ჩვენ ზადავართ მე პირადადაც ზადავართ ჩემი ცირედი გამოსტილება გაგიზიაროთ და ზახვით ზად იქნება ვიცი ამ ყოველ და რაც ხელს შეუწყოთ ჩვენ შეგანავითარებ ზოგადად პოსტის მარცხაჩულებას უკეთეს გავხდით ქვეყანაში რაღაცა ისეთი ის გავაკეთოთ უფრო შინაური შეხვედრა იმ ისტორიებზე თუ როგორ მეუძღვით ნორმის შეჩერების ინსტიტუტი თქვათ რომ ორჯერ არის სულ გამოყენებული და მეორე გამოყენებაზე მივაღწევთ იმას რომ ბრუცლად განმარტა სასამართლომ ვიდრე კანონში წერია ხო ხარეს უნდა აყენებდეს ზიანს და როცა უცმენი ვიყავდი ხარე ჩვენ ვერ მოგვადგენდა ზიანი ხო და ბრუცლად განმარტა იმ ადამიანებსაც თუ აყენებს ზიანს რომელიც ინტერესად ჩვენ სავარაუდოდ ცისა აბსტრაქტული კონტროლის დროს მაინც ან ესეთ რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯებით იქნება ისტორია რომელსაც უნდა მივაღწევთ იგივე დასაშვებობაზე ვარს ამობდნენ ზოგადად ვთქვათ ხო არის კონკრეტული წერიათ რომ კონსტიტუციის 99 მუხლი უნდა მეუთითო და 92 ალბათ ორგანული კანონი და სამართალ წარმოების ხერხ კანონი იყო საჩვენებსო ვარი თქო სასამართლო მიღებაზე იცით რომ არ არის მითითებული საკუთ სამართალ წარმოების ხერხ კანონი შეუქმნელი პრეცედენტი როცა საუკუნო ჩანაწერში წაწერა რომ არ აქვს მითითებული მაგრამ რადგანაც კონსტიტუციური უფლება მაინც უნდა მივიღოთო ან ესენი არ ჩანს და არ უნდა რომ დაიკარგოს უბრალოდ ვერსად მოვწერთ და ეს არის ისტორია რომელიც უნდა მოუყვეთ და გაუზიაროთ ერთმანეთს და ყველამ უნდა გამოვიყენოთ ეხლა მე მინდა გთხოვოთ რომ მომავალ ეს პირველი დისკუსია იყო ანუ ჩვენ ბევრი სამუშაო გვაქვს კიდევ წინ ძირითადად ეკას და დათოს სექტორში დაგვიან ამ მასალებს რუსულებენ მიგონია. ხო, აქ და მე. იგი ეს მიგებას ხდება.
იგივე სპილება ხდება კარგად 2013 წელს აქ სამარა შეგვიძლია მანდი საინტერესო იყო ამანო პროსაუცება ხმარო მაგრამ ორი წელი ყო და ხომის და ეს მაჟორიტარები ხო ორული პარლამენტარი ყავდა იცი არის ცნობ და მიიღო პარლამენტო წევრებად არა ეგ არის გამოსულებელი ერთი ოკიდან ორი ყავდა 220 ესე იგი სული შემადგენლობაზე მეტი იყო სული შემადგენლობა პარლამენტის 220 ცენტრ პარლამენტარი ყავდა და ეს ქონდა ესე უცნაური პერიოდი საქართველოს მე პრობლემას ხედა უფრო სხვანაირად და ეს ვისაუბრეთ გასაჩვილება შეიძლება საქართველოს თითონი ნორმების რომელიც ეხება ამაზე ფიქრობთ ამ ჯერო ჩვენზე. სასამართლოს კანონში დაწერილია ორგანო კანონში რომ მხოლოდ გადასინჯვას იწვევს. აა შესრულების ახსრულების შეჩერებას იწვევს და არა გადასინჯვას. ეს ნორმა არა კონსტიტუციური. ამის გასაჩვილება შეიძლება მაგალითად. თქვენ ცი ფიქრობთ ამაზე რა თქმა უნდა არა. კითხვა კითხულა რა გაქვთ მე შევადგენთი ერთ-ერთი რაც უნდა მხოლოდ არის რომ ამ მომავალ დისკუსიაც დაგვიწყოთ ომიკვირის ვადაში იქნება. და იმაშიც აქტიურად მიიღო მონაწილეობა, გააჩნდა ესე იგი, აქტიურად რამინდი რომ კეთილს ყოფილიყო დასწრება კიდევ უფრო კეთილს იქნებოდა. მომავალი დისკუსიის თემა შემიძლია გითხრათ რა არის. თემა არის საკონსტიტუციო სასამართლოს შორის დიალოგი, ანუ ჩვენთან საკონსტიტუციო სასამართლო მომავალი დისკუსიის სხვა ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლოს დას არა მარტო სხვა ქვეყნის შემოქმედების ცენტრში გამარტების დებატში ეს ასევე გადმოგვიგზავნით ან პროცედურა ყოველთვის იგივე იქნება. დიდი მადლობა. სადუბარია.